გამარჯობა, მე ვარ გიორგი ოქრუაძე, მე გაუძღობი დღევანდელ რიგით მესამე ვებინარს და დღესაც ვისაუბრებთ ფრონტენდ ტექნოლოგიის შესახებ, ზოგადად აი ამ სფეროს შესახებ, განსხვავებებს ფრონტენდსა და ვებ ენდ ტექნოლოგიებს შორის და ასევე ავაწყობ ერთად პროექტს, რომელსაც გამოვიყენებთ ტექნოლოგია Angular-ს, რომელიც წარმოადგენს JavaScript-ის ფრეიმვორკს. რა არის ფრეიმვორკი და რა არის JavaScript-ი, ამ ყველაფერს რა თქმა უნდა ავხსნით და ვისაუბრებთ და მოდით ჩვენი დღევანდელი ლექცია დავიწყოთ პატარა სლაიდით, სადაც მოგიყვებით ზოგადად სფერო www შესახებ, მიზეზების შესახებ, თუ რამაც გამოიწვია აი ამ World Wide Web-ის შექმნა და ასე დაამგვარად გავიგებთ საბოლოოდ რა არის ტექნოლოგია HTML, ტექნოლოგია CSS-ი, ტექნოლოგია JavaScript-ი, გამოვიყენებთ JavaScript-ის framework-ს, როგორც გითხარით Angular-ს და დავინახოთ განსხვავებებს frontend-სა და backend ტექნოლოგიებს შორის. კი ბატონო, მოდი დავიწყოთ. კარგი, როგორც ხედავთ უკვე ჩვენ ეკრანს ხედავთ, ამიტომ გადავალ უკვე სლაიდერს. კარგი, კიდევ ერთხელ გამარჯობა, როგორც გითხარით, მე ვარ გიორგი ოქრუაძე, მოდი მოგიყვებით ცოტაოდენ ინფორმაციას ჩემს შესახებ. მოკლედ დაკავებული ვარ უკვე 4 წელია web development-ით, ზუსტად 4 წელია, 4 წელზე მეტი, რაც მუშაობ frontend developer-ად. უკვე 3 წელია რაც მუშაობ backend developer-ად, ASP.NET-ის მიმართულებით, ASP.NET-ის პლატფორმაზე. და მოკლედ ვასწავლი როგორც frontend-ს, ასევე backend development-ს IT აკადემიას STEP-ში. უკვე 2 წელია. კარგით, მოდი დავიწყოთ კითხვით. რა არის web development-ი და როგორ შევქმნათ საკუთარი web გვერდი? და ზოგადად რამ გამოიწვია აი ამ World Wide Web-ის ტექნოლოგიის ჩამოყალიბება? ყველაფერი დაიწყო 1957 წელს, როცა რუსეთმა გაუშვა თავისი პირველი კოსმოსური თანამგზავრი კოსმოსში, რომელსაც ეწოდებოდა სპუტნიკი. ამ ყველაფერმა ამერიკის მთავრობა სერიოზული საფრთხის წინაშე დააყენა, რადგან მიხვდა, რომ რუსეთს, რა თქმა უნდა, ჰქონდა გარკვეული პრივილეგიები მათთან მიმართებაში. იმიტომ რომ ისინი უკვე ფლობდნენ იმ ტექნოლოგიას, რომელიც დაეხმარა მათ კოსმოსში გასვლაში. ამის გამო ამერიკის მთავრობამ დაიწყო ახალი ინოვაციური იდეების შემუშავება, რომელიც მათ მოუტანა პირველობას სოფლიო ტექნიკურ ასპარეზზე და დაიწყო შექმნა ისეთი ინოვაციური ქსელის, რომელიც მოიაზრებდა დეცენტრალიზებული სისტემის შექმნას, სადაც თითოეული სეგმენტის წყობიდან გამოყვანის შემთხვევაშიც თლიანი ქსელი არ ჩაიძირებოდა. რას ნიშნავს თლიანი ქსელი არ ჩაიძირებოდა? დარწმუნებული ვარ, ყველას უნახავს ფილმებში ესეთი სისტემა ქსელი, სადაც ცდილობენ ადამიანები ერთმანეთთან დაკავშირებას ა პუნქტიდან დაუშვათ ც პუნქტში და მათ უწევდათ, რომ დაერეკათ ოპერატორთან, ოპერატორის ეთქვათ თუ სად რეკავდნენ, შემდეგ ოპერატორს უნდა გადაერთო ისინი სხვაგან, შემდეგ ის სხვაგან გადართულიდან კიდევ უწევდათ, რომ გადართულიდან კიდევ სხვაგას და საბოლოოდ რამდენიმე პუნქტის სეგმენტის გავლის შემდეგ აღწევდნენ ხოლმე საკუთარ დანიშნულების ადგილამდე და უკვე შეეძლოთ გასაუბრება იმ პირთან, ვისაც რეკავდნენ. ეს სისტემა იყო დამოკიდებული თითოეულ სეგმენტზე და თითოეული სეგმენტის გამართულად მუშაობა იყო აუცილებელი, რომ შეგძლებოდა დაკავშირებულიყავი იმ ც პუნქტს, სადაც რეკავდი. ეს რა თქმა უნდა ის საფრთხეებს შეიცავდა, იმიტომ რომ ერთ სეგმენტის გათიშვის შემთხვევაშიც თლიანი სისტემა ითიშებოდა და უკვე რაღაც პუნქტებთან კავშირი უკვე შეუძლებელი იყო. სწორედ ამის გამო ჩამოყალიბდა ჯგუფი, რომელიც ეწოდებოდა ARPA. საგულისხმოა ის ფაქტი, რომ აი ამ ჯგუფში შედიოდნენ მხოლოდ სტუდენტები, ორი უნივერსიტეტის სტუდენტები წარმოადგენენ ამ ჯგუფის შემადგენლობას და სწორედ მათ დაიწყეს თავიდან შემუშავება იდეის, რომელიც დააკავშირებდა ორ უნივერსიტეტს ერთმანეთთან და შეძლებდნენ, რომ ამ უნივერსიტეტებს შორის გაეწყოთ შეტყობინება, რომელიც თავდაპირველად წარმოადგენდა Hello World-ს. მუშაობდნენ მოკლედ ამ იდეის განხორციელებაზე, შექმნეს რაღაც პროტოტიპი და გატესტვის დროს მოხდა ის, რომ გაიგზავნა მხოლოდ სიმბოლო H. A პუნქტიდან დაუშვათ B პუნქტში, ერთი უნივერსიტეტიდან მეორე უნივერსიტეტში. პრობლემა იყო ის, რომ არ არსებობდა არანაირი სისტემა, პროტოკოლი, რომლის მეშვეობითაც შესაძლებელი იქნებოდა ინფორმაციის გაცვლა. და ასევე არიცოდნენ ის სწორი ფორმატი, რის მეშვეობითაც გაცვლიდნენ ინფორმაციას A პუნქტსა და B პუნქტს შორის. 1974 წელს
ვინცერტ მამბა ბოკანტმა შეიმუშავა ის ინოვაციური იდეა, რომელსაც საბოლოოდ ეწოდა TCP და IP პროტოკოლები და მათ ჩამოაყალიბეს ის სისტემა, რომელიც უკვე დაეხმარებოდა აი ამ სფეროს განვითარებაში და უკვე რაღაც პროტოკოლის მიხედვით მოხდებოდა ინფორმაციის გადაცემა პუნქტებს შორის. ამ პროცესში შემდეგ, რა თქმა უნდა, განვითარდა web development არ world wide web-ი, ასე ვთქვათ, ის ქსელი. თავდაპირველად world wide web-ი არ ეწოდებოდა, სხვა სახელით მოიხსენიებოდა, უბრალოდ ინფორმაციის გადაცემას ემსახურებოდა ეს ქსელი და 1999 წელს უკვე შეიძინა ამ ქსელმა სახელწოდება world wide web-ი. იდეა რეალურად დაიბადა მეცნიერს, რომელსაც ერქვა ტიმ ბერნერ-ლი, რომელიც მუშაობდა ბირთვული კვლევითი ლაბორატორია CERN-ში და მან წარმოთქვა სწორედ პირველად იდეა, რომ მოდი ამ ქსელს მივანიჭოთ გაცილებით მეტი ფუნქცია, ვიდრე დღესდღეობით მას გააჩნია და მოდი ეს სისტემა, რომელიც ჩვენ კავშირისთვის ვიყენებთ, შევცვალოთ იმით, რომ შემოვიღოთ მცნება სერვერი, სადაც ინფორმაცია შევინახავთ ხოლმე და აი ამ სერვერის მეშვეობით შეძლებენ სხვა პუნქტები, რომ გაიზიარონ ის ინფორმაცია, რომელიც ჩვენ დავაპაბლიშეთ. ანუ გამოვამზიურეთ სხვა პუნქტები, სხვა სეგმენტებისთვისაც. სწორედ მან დაიწყო მუშაობა იმაზე, რომ შექმნილიყო სერვერი, ანუ ინფორმაციის საცავი, რომელიც კლაუდში იარსებებდა და მან შექმნა ტექნოლოგია ჰიპერტექსტი, რომელიც წარმოადგენს უმცირეს მონაცემთა ნაწილაკს, რომლის მიმოცვლა სერვერსა და კლიენტს შორის საკმაოდ მარტივად ხდება. ჰიპერტექსტის შექმნამ და სერვერის შექმნამ, კლაუდ სისტემის შექმნამ უკვე წარმოშვა ის აზრი, რომ გვჭირდება ჩვენ ხელსაწყო, რომლის მეშვეობითაც დავუკავშირდებით სერვერს და იქიდან წარმოვიდგენთ ჰიპერტექსტს, რომელიც ადამიანის თვალისთვის პირვანდელ სტრუქტურაში უკვე არ არის აღქმადი, ხოლო ჩვენი ხელსაწყო მოახდენს იმას, რომ ჰიპერტექსტს გარდაქმნის უკვე ვიზუალად, რომელიც ადამიანის თვალისთვის აღქმადი იქნება. ანუ წარმოიშვა იდეა, რომ შექმნილიყო პირველი ბრაუზერი, რომელიც სერვერსა და კლიენტს ერთმანეთთან დააკავშირებდა და სერვერიდან წამოღებულ ჰიპერტექსტებს დააწყობდა ინფორმატით, რომ უკვე მომხმარებელს შეეძლებოდა მისი აღქმა, ანუ მომხმარებლის თვალის იქნებოდა აღქმადი. პირველ ბრაუზერს ეწოდებოდა მოზაიკა და მისი ვიზუალი გამოიყურებოდა ზუსტად ისე, როგორც აი ახლა სურათზე ჩანს. ძალიან მარტივი ვიზუალი აქვს თანხმობით, ალბათ, და წააგავს საკმაოდ დაბალი ხარისხის აპლიკაციას დღევანდელ პირობებზე შევადაროთ, თუმცა იმ დროისათვის ეს აპლიკაცია წარმოადგენდა ტექნოლოგიურ მიღწევას და საკმაოდ მაგარ ბრაუზერად ითვლებოდა. სწორედ ეს ბრაუზერი არის პირველი წყარო, სადაც დაიწყეს უკვე ბრაუზერების ძრავების შემუშავება, ახალ-ახალი ბრაუზერების გამოშვება და ამან გამოიწვია, რა თქმა უნდა, ბევრი ბრაუზერის შექმნა. შემდეგ ამ ბრაუზერებს შორის დაპირისპირებაც მოხდა. ყველა ცდილობდა, რომ საკუთარი ძრავი უფრო თანამედროვე გაეხა და უფრო მეტი ფუნქციონალით და საბოლოოდ შემოგვჩა ხუთი ყველაზე პოპულარული ბრაუზერი. ეს არის Opera, Firefox, Internet Explorer, Google Chrome და Safari. როგორც ვახსენე, ინფორმაცია, ანუ ფორმატი ინფორმაციის, რაც იწურდებოდა სერვერზე, იყო ჰიპერტექსტი. ჰიპერტექსტი არის ტექნოლოგია, რომელსაც შექმნა ისაჭიროება, ხო? ჰიპერტექსტისთვის ანუ აუცილებელი იყო რაღაც სხვა ტექნოლოგიის შექმნა, რომელიც ადამიანს საშუალებას მისცემდა, რომ ეს ჰიპერტექსტები აეწყო. სწორედ ამის გამო შეიქმნა ტექნოლოგია HTML. HTML არის ტექნოლოგია, რომელიც ქმნის ჰიპერტექსტებს და სწორედ ეს აბრევიატურა HTML ასე იშიფრება, Hypertext Markup Language, ანუ ჰიპერტექსტის დასაწერი ხელსაწყო ენა. HTML წარმოადგენს მარკირების ენას, რომელთაც უკვე ჰიპერტექსტებს ქმნით და HTML-ს არაფერი არ აქვს საერთო პროგრამირების ენასთან. მოდი ახლავე შევთანხმდეთ, რომ გავუმიჯნოთ მარკირების ენა პროგრამირებისგან, იმიტომ რომ ბევრ დამწყებ დეველოპერს სწორედ პრობლემა აქვს ხოლმე იმაში, რომ უჭირს ამ ყველაფრის გამიჯნა და ხშირ შემთხვევაში ამბობს ხოლმე იმას, რომ ის ფლობს HTML, CSS-ის პროგრამირების ენას, რაც არასწორია, რა თქმა უნდა. HTML-ს და CSS-იც წარმოადგენს მარკირების ენებს. HTML-ი არის ტექნოლოგია, რომელიც დღესდღეობით web development-ში გამოიყენება იმისათვის, რომ შევქმნათ web გვერდის ჩონჩხი და შევიტანოთ აი ამ ჩონჩხში გარკვეული ინფორმაცია, რომელიც web გვერდზე უნდა გამოჩნდეს. თუმცა HTML-ი არის ტექნოლოგია, რომელსაც არასაპორტებს, ანუ მისი ვიზუალური მხარე. HTML-ში შეუძლებელია, რომ web გვერდის ვიზუალური მხარეც გავალამაზოთ და მასში შემოვიტანოთ სტილის პროპერტიები, რომელიც ლამაზ ვიზუალს მოსცემს. HTML-ი მხოლოდ გამოიყენება web გვერდის ჩონჩხის შესაქმნელად, სტრუქტურის შესაქმნელად და ინფორმაციის მასში შესატანად.
ისტემერი რა თქმა უნდა თავიდან იწყებოდა ვებგვერდები, თუმცა ყველა ვებგვერდი წარმოადგენდა გაზეთის ფორმატის რაღაც სტრუქტურას, სადაც არანაირი ფერი არ არსებობდა, არ არსებობდა ფონტის ზომები, არ არსებობდა ფონტის ფერები, მათი ტიპები, ბექგრაუნდის ფერები, ანიმაციები, რომელიც დღესდღეობით ვებგვერდებს ასე ალამაზებს და user friendly-ს ქვის, და ამ ყველაფერმა გამოიწვია ის, რომ შეიქმნა მარკირების კიდევ ერთი ენა, რომელსაც ეწოდებოდა CSS. CSS არის Cascade Style Sheet Language, ესე იშიფრება ეს აბრევიატურა, და აქ გამოიყენება იმისთვის, რომ HTML-ით აწყობილ ვებგვერდის ჩონჩხში შევიდნენ უკვე სტილის პროპერტიები, ანიმაციები და ყველაფერი ის, რაც ვებგვერდს უკვე ანიჭებს იმ ვიზუალს, რომელიც მომხმარებლისთვის ლამაზი არის, კომფორტული არის და ასე ვთქვათ user friendly-ს ქვის ვებგვერდს. ანუ HTML-ის ტექნოლოგიები არის მარკირების ტექნოლოგიები, რომელიც ვებგვერდის ვიზუალური მხარის შესაძლებლად გამოიყენება. ვებგვერდზე არ მხოლოდ ვიზუალური მხარე გაგოჩნია დღესდღეობით, არამედ უკვე რაღაც ისეთი მხარე, რომელზეც შეგვიძლია ჩვენ ვიმუშაოთ და განვახორციელოთ რაღაც ექშენები, მაგალითად ივენტები. კლიკის შემთხვევაში თუნდაც, რომელიც ვებგვერდზე ენას ცვლის, იგივე კლიკის შემთხვევაში, რომელიც იწვევს იმას, რომ ამოდის ვებგვერდზე რაღაც ფანჯარა, სადაც შეგვიძლია ინფორმაცია შეავსოთ, დავაჭიროთ submit და გავაგზავნოთ დაუშვათ სერვერზე, ან თუნდაც იმ ადამიანთან, რომელიც მისაბსკრაიბებული არის ჩვენს ვებგვერდს. ამ პროცესის დასამუშავებლად, ანუ ამ პროცესების გასამართად გამოიყენება პროგრამირების ენა, რომელსაც ეწოდებოდ JavaScript. პროგრამირების ენა და არა მარკაპის ტექნოლოგია. JavaScript არის პროგრამირების ენა, რომელიც გამოიყენება DOM-თან სამუშაოდ, ანუ HTML, CSS-თან სამუშაოდ მარტივად, რო ვთქვათ. DOM იშიფრება როგორც document object model-ი, მოდი ესე ვთქვათ, და წარმოადგენს სწორედ აი ამ document-ს, ანუ HTML-ს, რომელიც ვებგვერდის ჩონჩხს წარმოადგენს. და JavaScript-ი უკვე საშუალებას ხდის, რომ შევიტანოთ ვებგვერდის სტატიკურ HTML CSS სტრუქტურაში დინამიურობა. ანუ HTML-ი გარდავქნათ დინამიკ HTML-ად. კარგი, მოდი გავაგრძელოთ ახლა საუბარი თითოეულ აი ამ ტექნოლოგიას შესახებ, ანუ მაგალითად HTML-ი, CSS-ი და JavaScript-ის შესახებ. თქვენ სურათზე ხედავთ HTML-ის ტეგების მიერ შექმნილ ვებგვერდის ჩონჩხს, სადაც გამოიყოფა ჰედი და ბოდი ფრაგმენტი. ჰედი ფრაგმენტი შეიცავს ვებგვერდის შემთხვევაში ყველა იმ დაბადებით ინფორმაციას, რომელიც ვებგვერდს ეხება, მაგალითად titles, icons, იმ library-ებთან თუ დოკუმენტებთან კავშირს, რომელიც ვებგვერდს აფუნქციონირებს მარტივად, რო ვთქვათ, იმ keyword-ებს, რომლის დასერჩის შემთხვევაშიც უნდა შესთავაზოს ჩვენმა საძიებო სისტემამ ჩვენი ვებგვერდი და ასე შემდეგ. ხოლო ვებგვერდის body content-ი უკვე შეიცავს იმ ინფორმაციას, რომელიც თვითონ ვიზუალზე ჩანს, window-ში ჩანს, ანუ ვებგვერდის მთლიან კონტენტს. ჰედი შეიცავს ვებგვერდის ზოგად ინფორმაციას, ხოლო ბოდი შეიცავს იმ ინფორმაციას, რომელიც უკვე ვიზუალზე ჩანს და user-ი ხედავს. HTML-ის არქიტექტურას ხშირად ვაიგივებ ხოლმე ადამიანთან, იმიტომ რომ ადამიანი შედგება თავისგან და ტანისგან, ისევე როგორც HTML. დღესდღეობით ჩვენ ვიყენებთ HTML-ის 5 სტანდარტს. რატო 5 სტანდარტზე, რატო არა 4 სტანდარტზე, ან რატო გამოიშვა ზოგადად სტანდარტები HTML-ში? თითოეულ სტანდარტში ემატებოდა ახალ-ახალი ტეგები, რომელიც ხვეწავდა თვითონ HTML-ის სტრუქტურასაც და პარსერების ალგორითმსაც, და HTML-მა 5-მა სტანდარტმა საერთოდ შეცვალა DOM-ის პარსინგის ალგორითმი, რომელსაც უნდა წაეკითხა მთლიანი ვებგვერდი, და შემოიტანა ის სემანტიკური ტეგები, ანუ ჩაშენებული ტეგები, რომლის გამოყენება ჩვენ შეგვიძლია, რომელიც დახვეწავს ვებგვერდზე SEO კონცეფციას. SEO იშიფრება როგორც search engine, ასე ვთქვათ. Search engine-ის დახვეწას გამოიწვევს მოკლედ HTML5-ის სემანტიკური ტეგების გამოყენება. წერავთ მახსენეთ, რომ HTML-ი არის ენა, რომელიც იქნება ვებგვერდის კონტენტი და შეგვაქვს მასში ინფორმაცია. თუმცა ვებგვერდს აქვს თავისი სტილის პროპერტიები, ხო, რომელიც მას ალამაზებს. სტილის პროპერტიები, როგორც წერავთ მახსენეთ, არის უკვე CSS მარკირების ენის ნაწილი და თქვენ ახლა ვიზუალზე ხედავთ CSS-ის ენას. თუ დავაკვირდები, დავინახავთ იმ ინგლისურ სიტყვებს, რომელიც ჩვენთვის საკმაოდ ნაცნობი იქნება. მაგალითად, font size, ანუ ფონტის ზომა, color, ანუ ფერი, width, ანუ ზომა, height, font family, background color, background image. ეს ყველაფერი არის ინგლისური სიტყვები, რომელიცაც რეალურად შემოგვხვდება HTML-ში სტილური მახასიათებლები და საკმაოდ მარტივი არის უცხო თვალითაც ამ ყველაფრის ახმა თუ თითეული property-ს ასახურებს.
თუ ინგლისურს ფლობთ, საკმაოდ გაგვიმარტივდება მოკლედ HTML და CSS ტექნოლოგიებთან მუშაობა. იმიტომ რომ ორივე ენაში გამოიყენება პირველ შემთხვევაში ტეგები, მეორეში პროპერტიები, რომელიც პირდაპირ მიუთითებთ მათ აზრს. აუცილებელია ახლა ჩვენ რომ ახსენოთ ასევე ტექნოლოგია Bootstrap-ის შესახებ. ტექნოლოგია Bootstrap-ი არის რეალურად HTML და CSS ტექნოლოგიების ნაზავი, რომელიც წარმოადგენს ბიბლიოთეკას, რომელშიც თავმოყრილი არის ბევრი უკვე მზა template-ი, ანუ მზა კოდი, რომლის გამოყენება ჩვენ შეგვიძლია. და Bootstrap-ის ტექნოლოგია არის ტექნოლოგია, რომელიც შეიქმნა კომპანია Twitter-ის დეველოპერების მიერ. თავდაპირველად Bootstrap-ი წარმოადგენდა სატესტო პროექტს. სატესტო იყო იმისთვის, რომ თვითონ Twitter-ის დეველოპერებს გამოეყენებინათ ის და ასე ამ ტექნოლოგიის მეშვეობით მარტივად ეცვალათ, ასე ვთქვათ, დაესაპორტებინათ Twitter-ის ვიზუალური მხარე, თუმცა საბოლოოდ როცა გამითარდა ეს ტექნოლოგია, მიხვდნენ უკვე, რომ ამის open source-ელო ბევრ დეველოპერს დაეხმარებოდა სწორედ ვიზუალთან მუშაობაში, მარკაპთან მუშაობაში. ამიტომ დააპუბლიშეს, ანუ open source-ი გახდა ყველა დეველოპერის უკვე მისაწვდომი არის ის. აქტიურად გამოიყენება მოკლედ დღევანდელ web development-ში. ბევრს უჩნდება ხოლმე კითხვა, რომ რატო ვიყენებთ Bootstrap-ს, როცა კარგ დეველოპერს უნდა შეეძლოს რეალურად HTML, CSS-ით ყველაფრის გაკეთება, რატო უნდა გამოიყენოს სხვისი დაწერილი კოდი ჩემ web world-ში და რატო არ უნდა დავწერო ის ჩვენ თვითონ? პასუხი არის მარტივი. Markup-თან მუშაობა არ არის იმედად საინტერესო, როგორც პროგრამირებასთან მუშაობა, ანუ JavaScript. ყველა დეველოპერს უნდა რომ დაზოგოს დრო მარკაპთან მუშაობით და გადავიდეს მალი პროგრამისტულ მხარეზე, ანუ JavaScript-ზე და ამის გამო შემოთხოვმე Bootstrap-ის ტექნოლოგია. კიდევ არის პასუხი შემდეგში, რომ არ არის აუცილებელი ველოსიპედის თავიდან გამოგონება, როცა უკვე სხვისი დაწერილი კოდი არსებობს, არ არის აუცილებელი შენ იწვალო თავიდან წერო ის, უბრალოდ copy-paste-ით შეგიძლია ის გადმოიტანო და მიამსგავსო, მიიყვანო იმ ვიზუალამდე, რა ვიზუალით გინდა რომ შენ მიგიღო. მარტივად რო თქვათ, დროფულია, ანუ დრო უნდა დავზეგოთ და უნდა ვაკეთოთ ჩვენთვის საინტერესო საქმე. Bootstrap-ის პროექტში ჩამატების ორნაირი გზა არსებობს: CDN-ით ჩამატება, ანუ სხვისი სერვერის მისამართის გალინკვა ჩვენს HTML-ში და უბრალოდ გადმოწერა და ჩვენ პროექტში ასე და ამგვარად მოთავსება. ორივე გზა რეკომენდებული არის, არც ერთ გზაზე არ ამობენ, რომ რამით მეორესგან ცუდი არის. CDN-ით გადმოწერას ბევრი დეველოპერი ამბობს, რომ უმჯობესია, რადგან როცა CDN-ით ლინკავ შენ პროექტში Bootstrap-ის ბიბლიოთეკას, შენი ბრაუზერი პირველ რიგში ეძებს cache-ში, თუ დაკეშირებული არის Bootstrap-ის ტექნოლოგია და იქიდან მოაქვს და არაგზავნის სერვერზე, ხოლო გადმოწერის შემთხვევაში და ისე მოთავსების შენ პროექტში როგორც უხდება, რომ გააგზავნოს request-ი შენ საკუთარ სერვერზე, backend-ზე, რომელიც ემსახურება იმას, რომ დაგიბრუნოს ფაილები Bootstrap-ის მაგალითად, და ხშირ შემთხვევაში ზოგჯერ გაცილებით მეტი დრო იხარჯებაო, ვიდრე CDN-ით გალეკვის შემთხვევაში. ანუ ორი გზა რეკომენდებულია, ორი გზის გამოყენება შეგიძლიათ თამაში, რა თქმა უნდა, არ ხართ შეზღუდულები. HTML, CSS და Bootstrap ტექნოლოგიების განხილვის ჩვენ უკვე მორჩით მარკაპის მოდულს და შეგვიძლია რომ გადავიდეთ უკვე პროგრამირების მოდულზე საუბარზე. JavaScript-ზე. თქვენ სურათზე ხედავთ უკვე JavaScript-ის კოდს. თუ სურათს დავაკვირდებით, აქ უკვე მიხვდებით, რომ აქ უკვე რაღაც ლოგიკა დევს. და არა მხოლოდ ტეგებია, რომელიც პირდაპირ განსაზღვრავს რაღაც ფუნქციონალს. JavaScript-ი არის პროგრამირების ენა, რომელსაც გააჩნია როგორც object-oriented მიდგომა, ასევე პროცედურული მიდგომაც. ორივენაირად არის წერა შესაძლებელი. არავინ არ გაკითხავს იმაში, რომ რატო წერ პროცედურულად, რატო წერ object-oriented-ად, როგორც ვისაც როგორ უჩვენია, ისე წერს ხოლმე JavaScript-ის კოდს. მოდი მოვყვეთ პატარა ისტორია JavaScript-ის შესახებ. JavaScript-ი არის ტექნოლოგია, რომელიც გაჩნდა კომპანია Netscape-ში. Netscape-ი არის კომპანია, რომელიც პოპულარული გახდა თავდაპირველად მისი ბრაუზერით, მანაც გამოუშვა თავისი ბრაუზერი, თუმცა როგორც ვითხარით, მოხდა დაპირისპირება ბრაუზერებს შორის, მოხდა გარკვეული შეჯიბრი და გადარჩნენ, ასე ვთქვათ, ბჭყალებში ის ხუთი ბრაუზერი, რომელიც ჩამოთვალა. კომპანია Netscape-ში შეიქმნა ეს სატესტო პროექტი, რომელსაც თავდაპირველად ეწოდა LiveScript-ი. LiveScript-ის სახელწოდებით იყო ის ცნობილი პირველი რამოდენიმე თვე თუ წელი, ან კვირა. და შემდეგ, როცა Netscape-ის მარკეტოლოგები დაფიქრნენ, რომ უმჯობესი იქნებოდა, რომ სახელი შეეცვალათ LiveScript-ი Java-ზე, გადაარქვეს JavaScript-ი და ეხლა უკვე მთელი მსოფლიოსთვის LiveScript-ი არის ცნობილი როგორც JavaScript-ი. რატომ მოიხსენ მარკეტოლოგები ისე, რომ LiveScript-ი შეცვალეს JavaScript-თან? რა განსხვავება არის ამ შემთხვევაში?
განსხვავება არის, რომ როცა LiveScript-ი იბადებოდა, ანუ JavaScript-ი იბადებოდა, ძალიან დიდი პოპულარობით სარგებლობდა პროგრამირების ენა Java. Java იყო პროგრამირების ენა, რომელიც იყო როგორც open source-ი, ასევე ნებისმიერ პლატფორმაზე ეშვებოდა და ალბათ გემახსოვრება თქვენს ძველ მობილურ ტელეფონებზე, როცა თამაშით თავდით ხოლმე, ამოდიოდა ჩიკ ფინჯანი ყავის ლოგო ორთქლით და ეს არის ეს წარმოადგენს სწორედ პროგრამირების ენა Java-ს icons, tower symbols. ან მაგალითად თუ ინვეს Minecraft-ი უთამაშია, Minecraft-ში აუცილებლად დაგჭირდებოდათ Java-ს SDK-ის დაყენება, სხვანაირად ვერ შეძლებდით Java-ს Minecraft-ის გაშვებაში. ეს იმას გულისხმობს, რომ ორივე თამაში ემსახურებოდა იყო დაშენებული რეალურად Java-ს პლატფორმაზე. და მარტივად რო თქვათ, ბევრი community ყავდა, არ მომხმარებელი ყავდა აი ამ ჩვენს პროგრამირების ენა Java-ს. სახელის გადარქმევა LiveScript-დან JavaScript-ზე გამოიწვია ის, რომ ბევრი დეველოპერი შევიდა უკვე შეცდომაში და ვეღარ ხვდებოდა JavaScript-ი Java-ს რამე ხელსაწყო იყო, რომელიც ფუნქციონალს მატებდა მას თუ საერთოდ ცალკე სეგმენტი იყო. და დამწყები დეველოპერები დღესაც კი შეცდომაში შედიან ხოლმე და Java-ს ეძახიან JavaScript-ს, ან JavaScript Java-ს ეძახიან ხოლმე და უჭირთ განსხვავება აი ამ ტექნოლოგიების და მათი ფუნქციონალის. და სიმართლე რომ ვთქვა, Java არის სულ სხვა ფუნქციონალის მატარებელი პროგრამირების ენა, ხოლო JavaScript-ი სულ სხვა ენა. ანუ არაგვარი ის. Java არის კომპანია Oracle-ის პროდუქტი, რომელიც სხვა დანიშნულებით გამოიყენება, ხოლო JavaScript საერთოდ სხვა დანიშნულება აქვს. აი ეს იყო პატარა ინფორმაცია JavaScript-ის შესახებ. დღესდღეობით JavaScript-ი საკმაოდ დიდი პოპულარობით სარგებლობს, უკვე 3 წელი არის, რაც Stack Overflow-ის გამოკითხვის მიხედვით. JavaScript-ი ერთ-ერთი პირველ ყველაზე მოთხოვნად ენებს შორის შედის, რადგან ყველაზე მეტი კითხვა სწორედ JavaScript-ის შესახებ ისმევა ხოლმე. ეს ყველაფერი განპირობებული არის იმით, რომ JavaScript-ს გააჩნია ძალიან ბევრი მხარე. ძალიან ბევრ მხარეში გულისხმობ იმას, რომ გააჩნია ძალიან ბევრი ხელსაწყო, რომლის მეშვეობითაც შეგვიძლია ვიმუშაოთ როგორც web development-ში, DOM-ის მხარეს, ანუ front-end-ის მხარეს. ასევე backend development-ში Node.js ხელსაწყოს გამოყენებით, რომელიც წარმოადგენს პროგრამირების ენა Java-ს, JavaScript-ის framework-ს ერთ-ერთ სამუშაო ხელსაწყოს. ასევე გააჩნია JavaScript-ის ფუნქციონალი, რომლის მეშვეობით შეგვიძლია მობილური აპლიკაციების კი შევხვნათ React Native ტექნოლოგიის გამოყენებით. ეს Facebook-ის კომპანია Facebook-ის პროდუქტი არის, სწორედ React Native-ი. ასევე გააჩნია ტექნოლოგია Angular-ი, რომელზეც დღეს ჩვენ უნდა ვიმუშაოთ, რომელიც კომპანია Google-ის პროდუქტს წარმოადგენს და შეიქმნა იმისათვის, რომ single page აპლიკაციები შეიქმნას ხოლმე Angular-ის მეშვეობით და რამ გააჩნია ასევე მხარე, რომლის მეშვეობითაც შეგვიძლია ჩვენ ვიმუშაოთ desktop development-ზე, ანუ შევქმნათ desktop-ის აპლიკაციები. აი მაგალითად ჩემისგია მოვიყვანო Discord-ის აპლიკაცია, რომელიც დაწერილი არის სწორედ JavaScript-ის framework Electron.js-ის მეშვეობით. რამოდენიმე წლის წინ, თუ არ ვთქვი 2 წლის წინ, თუ 3 წლის წინ JavaScript-ი გამოიყენებოდა game development-ში, თუმცა ასპარეზზე დაუთმო ისევ და ისევ C++ და C#-ს, C# ტექნოლოგიებს. მე ვახსენე წევან front-end-ის მხარეს. გამოიყენება JavaScript-ი არ მხოლოდ front-end-ის მხარეს მეტი. რა არის ხო მოდი front-end-ი ვთქვათ. Front-end-ი არის მოკლედ აი ამ HTML, CSS, Bootstrap და JavaScript ტექნოლოგიების ნაერთი, რომელიც კლიენტისთვის არის ხელმისაწვდომი და კლიენტი მას ხედავს ბრაუზერში. ხოლო რა არის back-end development-ი, რომელიც მას ჩანს? Back-end development-ი არის Webword-ის წყალობში ვთქვათ, twin-ი, ასე ვთქვათ, სივრცე cloud-ში, რომელიც განსაზღვრავს Webword-ის ვალიდურ მუშაობას. განსაზღვრავს ვალიდურ ინფორმაციის მიმოცვლას კლიენტსა და database-ის შორის. რა ინფორმაციაზე უნდა იყოს წოდება კლიენტიდან database და რა ინფორმაციაზე არა. აი მაგალითად ის, რომ მე რო შევიყვან დავლოგინდები და უშვებ ჩემს RAM Excel-ში ჩემი ინფორმაციით, პაროლით და მეილით, რომ უნდა დავიფონდეს ჩემი კონტენტი, ჩემი ინფორმაცია და არა სხვა ადამიანის ინფორმაცია. ამ ყველაფრის სწორად მუშაობა სწორედ backend-ი განაგებს. გაცილებით მეტი ფუნქციონალიც აქვს backend-ს, თუმცა ამაზე საუბარი დავიწყოთ, ძალიან გაგვიგრძელდება და სავარაუდოდ ვერც მოვჩვენებით თითქოს. Backend-ში როგორც გითხარით, გამოიყენება ამ server side პროგრამირებაში გამოიყენება JavaScript-ის framework-ი Node.js-ი, ერთ-ერთ ტექნოლოგიას წარმოადგენს, თუმცა მის გარდა ბევრი სხვა ტექნოლოგია არსებობს, მაგალითად PHP, მაგალითად C#-ის ASP.NET, რომელზეც მე ვმუშაობ, მაგალითად Python-ის Django, Flexi, ან Ruby და ასე შემდეგ. თითოეული ტექნოლოგიის გამოყენება შეუძლია ნებისმიერ დეველოპერს, ვინც მას ფლობს.
რეკომენდაციები არ მაქვს, რომელი ტექნოლოგია არის უმჯობესი, რომელზე უნდა დაწერო მაინც და მაინც ბექენდი, იმიტომ რომ თითოეულ ტექნოლოგიას თავისი ძლიერი მხარე გააჩნია და გააჩნია ის ხელსაწყოები, რომელიც დეველოპერს გადააწყვეტინებს ხოლმე, ასე ვთქვათ, მასზე მუშაობას. ჩვენი სლაიდი სულ ეს იყო, რომელთაც იმედი მოგ შეგიქმნით ცოტაოდენი წარმოდგენა აი ამ World Wide Web-ის შესახებ და განსხვავების შესახებ front-end development-სა და back-end development შორის, ასევე მცირედ ინფორმაციას მოგაწოდეთ HTML, CSS, Bootstrap და JavaScript პროგრამირების ენის შესახებ და მგონი უკვე მზად ვართ იმისთვის, რომ გადავიდეთ პროექტზე მუშაობაზე და უკვე ის ტექნოლოგია, რომელიც წეგან ვახსენებ, მაგალითად Angular-ი, გამოვიყენოთ საქმეში და მისი მეშვეობით შევქმნათ რაიმე მარტივი აპლიკაცია. ერთად. კარგით. მოდი დავიწყოთ ახლა მუშაობა. მე გამოვიყენებ ტექნოლოგია Angular-ს. ამისათვის აუცილებელია პირველ რიგში, რომ შევქმნა Angular-ის პროექტი, ამ ყველაფერს გავაკეთებ ტერმინალის მეშვეობით. და როგორც გითხარით, ტექნოლოგია Angular-ი, ანუ framework-ი, JavaScript-ის framework-ი Angular-ი წარმოადგენს კომპანია Google-ის პროდუქტს. დღესდღეობით უკვე Angular-ის მეცხრე ვერსია გამოვიდა, ასე ვთქვათ, და Angular-ის მეცხრე ვერსიით მოდი შევქმნათ ჩვენი პროექტი. დღეს მინდა რომ ერთად გავაკეთოთ პროექტი, რომელიც დაფუძნებული იქნება, როგორც წინა ვებინარის შემთხვევაში იყო, API-ს მუშაობაზე. API არის აბრევიატურა, რომელიც ნიშნავს Application Programming Interface, და ეს ტექნოლოგია გამოიყენება სწორედ იმისათვის, რომ ჩვენ შევძლოთ ჩვენი ლოკალური მანქანიდან მივწვდეთ სხვის სერვერს და იქიდან წამოღებული ინფორმაცია დავუშვათ დავარენდეროთ, ანუ გამოვაჩინოთ ჩვენ სერვერზე. ასეთ ძალიან კარგ API-ს მივაგენი, ინფორმაციას მივაგენი, რომელსაც სხვის სერვერი გვასწვის, და ვებგვერდი არის შემდეგი, მოკლედ rickandmortyapi.com. იმედი მაქვს ამ სერიალის შესახებ ყველას გსმენიათ, გინახავთ მაინც რამოდენიმე სერია. და ჩვენ დღეს სწორედ ვიმუშაოთ იმაზე, რომ გავაფარსოთ, ასე ვთქვათ, IAM Server-ის API, წამოვიღოთ იქიდან ინფორმაცია, რომელიც შეეხება ამ შემთხვევაში ჩარაქტერებს, ანუ პერსონაჟებს, და ეს ინფორმაცია დავაგენერიროთ და ასევე შევქმნათ page-ი, რომელზეც შევძლებთ IAM პერსონაჟის შესახებ სრული ინფორმაცია გავიგოთ და ასევე გავიგოთ IAM პერსონაჟის სხვადასხვა ალტერნატივების შესახებ. აი მაგალითად, მოდი შევხედოთ იმ API-ს, რომელსაც გვაწვდის ჩვენი სერვერი. თუ დავაკურდებით ვიზუალს, აი გამოცემული ინფორმაციები KVLUP-ის მეშვეობით. KVLUP-ი არის მარტივად თქვა, ნახეთ, გამოისახება შემდეგნაირად: property name-ი, missing value Rick Sanchez-ი. აი ეს არის KVLUP. K არის name-ი, value არის Rick Sanchez-ი. და ინფორმაცია მოდის სწორედ ასეთი ფორმატ API-დან. მოდის Rick Sanchez-ზე ინფორმაცია, მისი სტატუსის შესახებ, ცოცხალია, species-ის შესახებ, human-ს წარმოადგენს, gender-ის შესახებ, სურათის შესახებ. და ასევე არის სხვადასხვა პერსონაჟები, თუ არ ვცდები 22 პერსონაჟი. და ასევე ეს API გვაძლევს საშუალებას, რომ ვიხილოთ თითოეული პერსონაჟის სხვადასხვა ალტერნატივები. მაგალითად, Rick Sanchez-ის სხვადასხვა ალტერნატივა. პირველი არის Rick Sanchez-ი, ჩვეულებრივი, რომელსაც გააჩნია თავის სურათი. მისი ალტერნატივა Rick Black Rick-ი, და მოდი მის სურათის ვნახოთ. და ქვემოთ მოცემული არის კიდე რამოდენიმე ალტერნატივა, რომელიც აი ამ სერიალში გამოჩნდა. აი მაგალითად Pickle Rick-ი. ასნობია ხო თქვენთვის იმედია ეს მულტიპლიკაციური სერიალი, ასე ვთქვათ. კარგი. მოდი, ჩამოვაყალიბოთ დღეს რისი გაკეთება გვინდა ერთად. დღეს გვინდა ის, რომ Angular-ში შევქმნით ესეთი სივრცე, ესეთი კოდი, ესეთი ვებ აპლიკაცია, რომელიც მოგცემს საშუალებას იმისა, რომ მივწვდეთ სერვერს, რომელიც დაგვიბრუნებს Rick-ი და Morty-ის მულტიპლიკაციურ სერიალზე ინფორმაციებს ქარაქტერების შესახებ, დავარანდერებთ აი ამ ქარაქტერებს ვიზუალზე და შესაძლებელი იქნება, რომ თითოეული ქარაქტერის სრული ინფორმაცია ვიხილოთ შიდა page-ზე, სადაც გამოჩნდება მისი სხვადასხვა ალტერნატივები.
ჩვენ ამისთვის დაგვჭირდება, რომ დღეს გავიგოთ, თუ როგორ უნდა ვიმუშაოთ Angular-ის როუტებთან, ანუ ლინკის ცვლილებებთან, როგორ უნდა ვიმუშაოთ Angular-ის HTTP კლიენტთან, რომელიც მოგცემს საშუალებას იმისა, რომ მივსდეთ სხვის სერვერს და იქიდან ინფორმაცია წამოვიღოთ API-ს მეშვეობით, და მოგვიწევს ასევე მცირედი ინფორმაციების მიღება Angular-ის დირექტივების შესახებ, კომპონენტების შესახებ, ზოგადად თვითონ ამ ინფრასტრუქტურის შესახებ და ცოტა ბუტსტრაპის ტექნოლოგიასაც გამოვიყენებთ, რა თქმა უნდა. კარგი. Salam, საუბრობდით, ჩემმა ტერმინალმა უკვე დაამთავრა Angular-ის აპლიკაციის შექმნა, თავდაპირველი default აპლიკაციის შექმნა, რომელზე მუშაობაც უკვე მე შემიძლია და შემიძლია, რომ ეს ტექნოლოგია მე გავხსნა უკვე Visual Studio Code-ში, სადაც მუშაობთ ხოლმე ბოლო ვებინარების განმავლობაში და სწორედ აი აქ დავიწყო ახლა აი ამ აპლიკაციაზე მუშაობა, რომელსაც წეგან ჩვენ ხსნიდით. კარგი, პირველ რიგში მოდი გავხსნი აი ამ პროექტს და ვარქვი WebNG. там განახებთ პირვანდელ სახეს, როგორ გამოიყურება ჩვენი პროექტი. აი ამ ფაილებს გვიგენერირებს თავდაპირველად სწორედ Angular CLI. და სწორედ აი ამ ინფრასტრუქტურას, აი ამ სივრცეს უნდა მოვერგოთ იმისათვის, რომ ჩვენი აპლიკაცია შევქმნათ. ჩვენი სამუშაო სივრცე იქნება მხოლოდ ჯერჯერობით app ფაილი. App ფაილზე შევქმნით ხოლმე სერვისებსაც, view-ებსაც, რომელსაც დავარენდერებთ და გავწერთ ხოლმე იმ ფუნქციონალსაც, რომელიც აი ამ ყველაფერს შეასრულებს. თუმცა მანამდე მოდი მოვიგეთ ისე, რომ ჩვენ სივრცეში, Angular-ის სივრცეში დავაყენოთ ის library, ის ბიბლიოთეკა, რომელსაც წერან გელაპარაკებოდით, Twitter-ის დეველოპერების მიერ შექმნილი, რომელიც არის Bootstrap. მოდი დავამატოთ Bootstrap-ის ბიბლიოთეკა ჩვენს Angular-ში, რადგან გაცილებით ნაკლები დრო დავხარჯოთ ვიზუალის შექმნაზე და გაცილებით მეტი დრო დავუთმოთ ჩვენი Angular-ის ნაწილს და პროგრამირების ნაწილს. კარგი. მოდი გავუშვებ რამოდენიმე კოდს, რომელიც დაგვეხმარება Bootstrap-ის დაყენებაში. ეს არის npm install npm install bootstrap-ი, რომელიც გადმოწევს ასე ვთქვათ bootstrap-ის webgordidan bootstrap-ის modules ჩემს სივრცეში node modules-ში, node modules folder-ში. აქ არის node modules folder-ში, სადაც ინახება ყველა ჩაწერილი ბიბლიოთეკა, რომელსაც ჩვენ გამოვიყენებთ. ასევე დავაყენებ bootstrap-თან ერთად jQuery-ის library-საც და დავაყენებ popper.js-ის library-საც, რომელიც დაგვეხმარება, რომ გამოვიყენოთ ეს Bootstrap-ის ფუნქციონალი მთლიანად. კი ბატონო, Bootstrap-ის მოდული დაყენდა. მოდი ახლა დავაყენოთ, როგორც გითხარით, jQuery-ის მოდული. და jQuery-ის მერე popper.js-ის მოდული. სანამ ველოდებით აი ამ პროცესის დამთავრებას, შეგიძლიათ რამოდენიმე კითხვა დამისვათ, რომელზეც გიპასუხოთ. მოკლედ Angular-ის გადმოწერა მასე არ შეიძლება, რომ მივიდეთ სადმე დაუნლოდს დავაჭიროთ. Angular-ის დასაყენებლად ჯერ აუცილებელია, რომ გადმოწეროთ Node.js-ი. Node.js-ის როცა გადმოწერთ, უკვე ჩვენ ტერმინალს მიემევა ის და დაგვასაპორტებს თავისი ხელსაწყო npm-ით, რომლის მეშვეობითაც უკვე შეგვიძლია Angular-ი დავაყენო და ასეთი მარტივი გზანება არის. შემიძლია გაჩვენოთ კიდევაც, რომელიც მოგცემს საშუალებას იმისა, რომ დაყენდეს მოკლედ ჩვენს მანქანაზე Angular-ის ხელსაწყო. Angular-ს თავის CLI გააჩნდა და ის ხელსაწყო, რომელიც ამ ყველაფრის გასაკეთებლად დაგვეხმარება, დაგილინკავთ ჩატში. Angular install-g და Angular CLI-ის მეშვეობით, ბრძანების მეშვეობით შეგვიძლია დავაყენოთ Angular-ი მოკლედ ჩვენს ლოკალურ მანქანაზე, WebGuard-ის ლინკი. ეს არის. ხოლო აი ეს არის ის სკრიპტი, რომელიც მოგცემს Angular-ის დაყენების უფლებას. ესეც ასე. კარგი. jQuery-ის დაყენა და ბოლო library-ი უნდა დავაყენოთ ახლა ჩვენ. ეს არის popper.js. დაყენების შემდეგ აუცილებელი იქნება, რომ ჩვენს Angular-ს უთხრათ გამოიყენოს აი ეს library-ები, Bootstrap-ის და jQuery-ის library-ები, რომ საბოლოოდ შეძლოთ Bootstrap-ის ფუნქციონალის ჩაინტეგრება ჩვენს აპლიკაციაში.
ამ ყველაფერს კი გავაკეთებთ JSON გაფართოების ფაილიდან, Angular JSON-იდან, სადაც უნდა გავწეროთ styles და scripts property-ში ლინკები ჩვენს Bootstrap და jQuery ბიბლიოთეკებთან მიმართებაში. რადგან Poppers.js-ის დაყენდა, jQuery-ის დაყენა და Bootstrap-ის დაყენდა, შემიძლია უკვე დავიწყო, როგორც გითხარი, სტილებში და script-ში გაწერა ჩვენი ლაიბრარიების ლინკების. როგორც გითხარით, ეს ყველაფერი ენდება node module-ში. Node module-ის ფოლდერში შევიდე და ჩამოვხვალოთ, აქ დაგვდება this symbol-ზე Bootstrap-ის ფოლდერიც. აი ეს ფოლდერია, რომელიც ჩამოვიტანე მე. ჩამოვიწერეთ npm install ხელსაწყოს მეშვეობით და მას გააჩნია თავისთავში ესეთი ფოლდერების არქიტექტურა, dist, js და ქვემოთ კიდე ფოლდერები, რომელიც ჩვენ არ უნდა გამოვიტანოთ და ჩვენი სამუშაო სივრცე იქნება მხოლოდ dist. dist-ში არის მოცემული css და js ფოლდერები და სწორედ აქედან დავლინკოთ ჩვენ Bootstrap-ის CSS-ით, CSS ხელსაწყოს და Bootstrap-ის JavaScript-ის ხელსაწყოს. სწორედ ასე არის მოცემული ქვემოთ ჩასვლა jQuery-ის ხელსაწყოს და jQuery-ის დაყენებას მსგავსი ხერხი მოიცავს. კარგი, მოდი გავწეროთ ჩვენი Bootstrap-ის და JavaScript-ის ლინკები. Bootstrap-ის და jQuery-ის ლინკები უბრალოდ. აი ამ ლინკის მეშვეობით მე გავლინკე მოკლედ Bootstrap-ის CSS-ის მოდული. ეხლა გავლინკავ jQuery-ის და Bootstrap-ის JavaScript-ის მოდულებსაც. და გავლინკოთ ჩვენი Bootstrap-ის JavaScript-ის მოდულიც. აი ეს, გონი ყველაფერი გავლინკეთ, ყველაფერი სწორად არის და ამ ყველაფრის ნახვაში, ამ ყველაფერის სრულდება თუ არა დაგვეხმარება შემდეგი ბრძანება, რომელიც ჩვენ სერვერსაც მოგვქავს, ასე ვთქვათ. ანუ აწევს ჩვენ სერვერს. ბრძანება, რომელიც გამოიყენება იმისთვის, რომ სერვერი ავწიოთ, ანუ გავუშვოთ, არის ng servi. მივაწერ კიდევ opens, რომ გაგვიხსნათ კიდევაც სერვერის გაშვების შემთხვევაში ფანჯარა, სადაც გამოიხსნება ჩვენი პირველი page, აი ამ web აპლიკაციის. მოდი გავუშვათ. რაღაც დრო მოგვიწევს, რომ დაუცადოთ, სანამ სერვერი გაეშვება. თორესა დაამთავრა, როგორც გითხარით, გაგვიხსნა ის ბრაუზერის ფანჯარაში. ნახეთ, დაგენერირდა ვიზუალი, რომელიც ჯერ ჩვენ არ დავუწერია. ეს არის ის ვიზუალი, რომელსაც Angular გვაქვს თავაზობს დეფოლტად. აი ამ ვიზუალით თავაზობს ხოლმე იმას, რომ სწორედ Angular-ს ეხება ჩვენი page-ი და საწყისად აი ამ templates, ანუ HTML, CSS გვიგენერირებს ხოლმე, რომლის წაშლაშიც, რა თქმა უნდა, ჩვენ შეზღუდულები არ ვართ და შეგვიძლია გადავიდეთ folder-ში. App component HTML-ში სადაც არის მოცემული ეს მზა template-ი, რომელიც Angular-მა თვითონ დაგვიგენერირა და წავშალოთ. აქ ინფორმაცია კიც არის მოცემული, რომ შეგვიძლია ის წაშალო, არაფერს უნებას არ გამოიწევს შენ კოდში და არაფერს არ გააფუჭებს, ხო? გააფუჭებს. ამიტომ მოდი მოვნიშნო მას და წავშლი. ამ შემთხვევაში უკვე მივიღებ ჩვენ ცარიელ web გვერდს, სადაც არანაირი ინფორმაცია არ არის მოცემული და ჩვენ უნდა დავიწყოთ სწორედ მისი შენება, ანუ development-ის პროცესი. მოდი development-ის პროცესი დავიწყოთ სწორედ იმით, რომ ჩავაინტეგრიროთ, შემოვიტანოთ პირველი კომპონენტი WebGuard-ის, რომელიც არის header. Header-ი არის WebGuard-ის კომპონენტი, სადაც თავსდება ხოლმე სანავიგაციო აიტემები, ანუ აიტემები, რომლებსაც ვახერხებთ ხოლმე სხვადასხვა page-ებში გადასვლას და ნავიგირებას, ასე ვთქვათ, ნავიგაციას. და მოდი შემოვიტანოთ სწორედ ეს ნავის property, რომელიც Bootstrap-ს უკვე მზა გააჩნია.
API-ზე ინფორმაცია იმიტომ ჩანს ესე მიტყუბებული, რომ სავარაუდოდ არ გაქვს დაყენებული extension-ი, რომელიც არის JSON viewer-ი, შემიძლია აგიგიმკო აი ეს extension-ი. Google-ის extension-ი არის და მე სწორედ აი ამ JSON viewer-ით ვსარგებლობ, რომელიც მეხმარება JSON-ის ლამაზი ფორმატის დანახვაში. შეგიძლია უბრალოდ დააჭირო add to chrome, მე remove from chrome მიწევს, იმიტომ რომ დაყენებული მაქვს უკვე. და როცა ეს დაყენდება, დაარეფრეშე ის page, სადაც API არის გამოსახული და დაიწერება უკვე ვალიდური ფორმატით, როგორც მე მიჩანს. Ну, გასაგები ფორმატით, შედარებით. კარგი. Მოდი გავაგრძელოთ მუშაობა. პირველ რიგში, როგორც გითხარით, მოდი შემოვიტანოთ Bootstrap-ის კომპონენტი header-ი, რომელიც გამოიყენება ნავიგაციისთვის. მაგრამ ნავიგაციის აიტემები ჩვენ გვჭირდება, დავფიქრეთ აბა, ჩვენ ხომ მხოლოდ თქვით, რომ ორი ცალი page გვჭირდება. პირველი page-ს დარენდერდება მთლიანი ინფორმაციები, ხოლო მეორე page-ი, რომელიც იქნება show all-ი მაგალითად, რომელშიც გამოჩნდება მთლიანი ინფორმაცია ამ card-ის, ამ მოდელის და მისი სხვადასხვა ალტერნატივების, რომელიც სხვადასხვა განზომილებებში არსებობს. მაგალითად, Rick-ის, როგორც წერავთ, Rick Sanchez-ი, Pickle Rick-ი, Rick J22 მაგალითად და ასე შემდეგ. აი ეს. Моди პირდაპირ დავიწყოთ მუშაობა ჩვენ ვებგვერდზე სლაიდერით. სლაიდერში დავაგენერირებთ სწორედ ის ინფორმაცია, პირველი 3 ან 4 მოდელის შესახებ, ხოლო სლაიდერის ქვემოთ დავაგენერირებთ აი ამ ტეიბლი, რომელიც ხილს წარმოადგენს, ან კარდები, რომელშიც გამოისახება თითოეული ობიექტის სურათი და სახელი. კარგი, მოდი შევიდეთ პირველ რიგში Bootstrap-ის ვებგვერდზე. იმისათვის, რომ Bootstrap-ის კომპონენტები წარმოვიღოთ, ყველა უნდა ვეძიოთ getbootstrap.com page-ს. ეს წარმოადგენს ოფიციალურ page-ს, სადაც შეგვიძლია Bootstrap-ის კომპონენტების გამოყენება და შეგვიძლია გადავიდეთ დოკუმენტაციაში, სადაც დაგვხვდება გვერდით სანავიგაციო პანელები და ერთ-ერთი იქნება აქედან კომპონენტს. Components შეიცავს სწორედ იმ კომპონენტებს, რომელიც Bootstrap-ი მზად გვთავაზობს, რომლის გამოყენებაში შეზღუდულები არ ვართ. Და შემიძლია ახლა მე დავაკლიკო აი ამ კომპონენტს და უკვე გაჩნდება ჩემს Windows-ში ელემენტების სახელწოდებები: ბეჯეთები, ბათონები, კარდები, ფორმები, ინფუტები, ნავები, ანუ ნავბარები, რომელიც ნავიგაციისთვის გამოიყენება, toast-ები, tooltip-ები, scroll spy, progress-ი და ასე შემდეგ. თითოეულ კომპონენტს თავისი დანიშნულება აქვს, თავისი ვიზუალიც. ჩვენ როგორც თქვით, პირველ რიგში გვჭირდება, რომ ჩავაინტეგრირებთ ჩვენს web აპლიკაციაში slider-ი, რომელშიც აი გამოისახება სურათები, ან სახელწოდებაც და მისი საცხოვრებელი გარემოც, ობიექტის, ანუ საცხოვრებელი გარემო, რომელიც მოდელში ჩანს, ვალიდური ფორმატით, ისე რომ user-მა შეძლოს მისი დანახვა, იმიტომ რომ ეს API ნამდვილად არ არის ის, რაც მომხმარებელს ვიზუალზე უნდა დავახვედროთ, ხო? ამის დანახვის დროს, რა თქმა უნდა, დაიბნევა, ვერ მოხდება ამ სუყურებს, მეც ვერ მივხვდებოდი, ვარ ვიცოდე API რა არის და ზოგადად ეს ფორმატი, JSON-ის ფორმატი რა არის, რომელსაც სერვერი მიბრუნებს, ამიტომ ჯობია, რომ ეს ყველაფერი ვალიდურად მოვათავსოთ. მოდი შევავალ ახლა მე Bootstrap-ის სექციაში, რომელიც გვთავაზობს slider-ს. Bootstrap-ისთვის slider-ი სწორედ წარმოადგენს კარუსელის კომპონენტს, ამიტომ გადავალ მე ახლა კარუსელში. და კარუსელიდან გადავიტან ჩემს web აპლიკაციაში აი ამ მოდელს. ჯერჯერობით გვაქვს რაიმე კითხვები? გონი არ. კარგი, გავაგრძელოთ. მოდი slider-ი, რომელსაც ჩვენ ავარჩევთ, იყოს აი ეს. აი ეს slider-ი, რომელსაც მოთავსებულია როგორც სურათები, ასევე პატარა ინფორმაციები, ტექსტი, ანუ title-ი და ტექსტი მისი description-ი. საკმაოდ ლამაზი slider-ი არის, რომელიც გადატანა შეგვიძლია მარტივად უბრალოდ copy paste-ით. თუმცა, სადმა გადავიტანოთ? ჯერ ჩვენ არ გვაქვს შექმნილი ისეთი კომპონენტი, სადაც მოვათავსებ ვებგვერდის კონტენტს, ხო? Angular-ი არის ენა, რომელიც არის component based და მარტივად რო თქვათ, ბჭალებში, ასე თქვათ, ძალიან წააგავს ფაზლის აწყობას. იმიტომ რომ Angular-ში გიწევს ყველაფრის დანაწერება კომპონენტებად, დახლე ჩვენ ყველაფრის და შემდეგ აი ამ კომპონენტებით და ამ ფაზლებით საბოლოოდ იმ ვიზუალის შექმნა, რომელსაც შეიძლება უწოდო ვებგვერდი.
მე ამ შემთხვევაში დამჭირდება, რომ შევქნა ორი ცალი კომპონენტი. ეს იქნება main page-ი, რომელიც პირველ უნდა ჩაიტვირთოს, და მეორე page-ი, რომელიც იქნება დაუშვათ show all-ი. ამიტომ ეხლა უნდა შევქნა Angular CLI-ის გამოყენებით ორი ცალი კომპონენტი, ეს არის home-ი და about us-ი. მაგრამ მანამდე მოდი app folder-ში შევქნით folders, რომელსაც დავაკავებ views. და სწორედ ამ views-ში ჩავწერ ჩემს კომპონენტებს. ng generate component home skip test უდრის true-ს, გავუშვა და ის შეგვიქმნის ჩვენ home pages components. და მოდი შევქმნი show wall page-საც. და ასე დამგვარად შევქმნი ამ ორ კომპონენტს. რა არის კომპონენტი? კომპონენტი არის ნაწილი, ის ფრაგმენტი, რომელიც წარმოადგენს რაღაც გარკვეული ვებგვერდის ნაწილის ვიზუალურ მხარესაც და მის ფუნქციონალურ მხარესაც. მაგალითად, სლაიდერი თავის თავში, რა თქმა უნდა, არის ცალკე კომპონენტი. ამიტომ უკეთესია არის, რომ სლაიდერი გავიტანოთ როგორც ცალკე ელემენტი. მე შევქმენია views folder-ი. თუმცა ამ ფაილები მასში არასდროს ჩავყარე და ეხლა მომიწევს რაღაც პატარა ცვლილების გატარება ამ ყველაფერში, რომ ვალიდური იყოს ჩემი drag and drop-ით გადათრევა ამ ფოლდერების სხვაგან. თქვენი ყველაფერი ვალიდური არის, ჯერჯერობით პრობლემა არ აქვს ჩვენს Angular-ს. აი, უკვე მოგცა ერორი და აი ეხლა მომიწევს ეხლა რომ შევიტანო ორივე link-ში ესეთი views დასახელება, რომ სწორად მივითითო ის მისამართ, სადაც უნდა მოიგოს ეს რესურსი არის. იბოთან, როგორც გითხარით, შევქმნი ორი კომპონენტი. თითოეული კომპონენტი შედგება სამი ფაილისგან, ჩემს შემთხვევაში, იმიტომ რომ ტესტირების ფაილზე ვარი ვთქვი და გამოვტოვე უბრალოდ ის. თითოეული კომპონენტი შედგება HTML საიტისგან, ანუ template-ისგან, შედგება CSS-ისგან, ანუ style-ისგან და შედგება TS ფაილისგან, რომელიც წარმოადგენს TypeScript-ის ფაილს, რომელიც არის JavaScript-ის framework-ი. და TS-ში სწორედ ვწერთ იმ ფუნქციონალს, იმ კოდის ნაწილს, რომელიც მის გამართულ ფუნქციონირებაში გვეხმარება. ამ შემთხვევაში მოდი ჩავხურავ ახლა ამ ყველაფერს და ბარემ დავასრულებ ყველა კომპონენტის შექმნას. home-ი გამაჩნია, show-ი გამაჩნია და მოდი შევქმნი view helper-ების folder, სადაც ჩავამატებ აი ამ slider-ის მოდულსაც, რომელიც წერან ვახსენე. ხოლო view helper-ში ახლა შევქმნი slider-ის components. ng generate component, უფრო სწორად ჯერ მოდი მივაკითხოთ აი ამ ფაილს, so c api view helpers და მასში შევქნა სწორედ აი ამ ჩვენი slider-ის, ანუ კაროსელის კომპონენტი. ან slider-ი დავარქოთ. არა, სწორი პრომპტი დავწერე, skip test-ი. სწორედ ამაზე აქვს ახლა პრობლემა და მოდი ამ ტესტს გადავწვრი. კი ბატონო. slider-ის view helper-ი შევქმნი, რომელიც ჩემისი ახლა წამოვიღო და გავწერო ჩემს home component-ში. თითოეულ კომპონენტს განაჩენ თავისი დასახელება, თავისი სელექტორი, რომელიც მე შევგიდე, შეგვიძლია ამოვიღოთ ის როგორც puzzle-ის ელემენტი და სხვაგან ჩავაგდოთ, რომ იქ ვიხილოთ მისი ვიზუალი, მაგრამ სანამ ამას გავაკეთებთ, მოდი ჩვენ slider-ს გავწეროთ თავის თავში ის ფორმატი HTML-ის, რომელიც ეგამ Bootstrap-იდან წამოვიღეთ, თავიდან დავკოპირებ აი ამ elements და მოვათავსებ აი აქ. მოდი ახლა გავუწერ ამ image-ებს link-ებსაც, რადგან ვიზუალზე გამოჩნდნენ და მე ვისარგებლოთ ესეთი webboard-იდან, რომელიც წინა webinar-ებზეც გამოვიყენე და ვახსენე, ეს არის unsplash.com.
Unsplash.com-ი არის ის ვებგვერდი, რომელიც თავაზობს ფოტორესურსის საკმაოდ ფართო არჩევანს და საკმაოდ მაღალ ხარისხში აერთეული სურათი, ამიტომ მოდი ეხლა ვისაუბროთ მისი რესურსით და რამოდენიმე სურათი წავიღოთ ჩვენს ვებგვერდზეც. სამი სურათი გვჭირდება ჩვენ, რადგან სამი სურათის დაგენერებას ვაკვირებთ საბოლოოდ ვიზუალზე. და მოდი რაიმე რენდომ სამ სურათს ავიღებ. ეს სურათები, რა თქმა უნდა, ამ სურათების განლიკვა იქნება სტატიკური, თუმცა ყოველთვის ჩვენ შევცვლით, ესე არ დავტოვებთ. უბრალოდ ამას ვაკეთებ იმისათვის, რომ ჯერ სანამ გადავალოთ პროგრამირების ნაწილზე, ვიხილოთ ვიზუალი, რომელზეც უნდა დავაშენოთ აი ეს ლოგიკური მხარე. კი ბატონო, გავწერეთ ეს ლინკები, მოდი ახლა გამოვიყენოთ ეს კომპონენტი, ჩავაგდოთ ის ჩვენს home page-ზე, რადგან შევთანხმდით, რომ home-ზე გვექნება სწორედ slider-ის ელემენტი. შევალი ახლა ჩვენს slider-ის კომპონენტში, გავაკეთებ მის select-ს და წამოვიღებ მას home-ში. ასე დაგვარად მოახერხე ის, რომ წამოვიდე ჩემი home კომპონენტი და დავაგენერირე ის წამოვიღო უბრალოდ ჩემი slider helper და ჩავაგენერირე ის home კომპონენტში. თუმცა იმისათვის, რომ ჩემი ვებგვერდის სწორი როუტები ავაწყო, ანუ ლინკები ავაწყო, მე მჭირდება რომ თითოეულ page-ს მივანიშნო საკუთარი ლინკი და ამ ყველაფერს მე მოახერხე app routing model TS-ით. მე მჭირდება რომ შევიდე მასში და მასში დავხდება ესეთი მასივი routes, რომელიც routes ტიპის არის და ჩავაგდო key value PR-ება თქვენგვარის ლინკები და კომპონენტები, რომელიც აი ამ ლინკებზე იქნება სწორედ მიმდინარე. ამიტომ დავიწყებ მასში ელემენტების ჩამოტებას. პირველი ფესი კომპონენტი ჩავაგდოთ home კომპონენტი და მეორე ფესი და კომპონენტი მასში ჩავაგდოთ show all. ცოტა გავალამაზებ ხა ეს ვიზუალი და აი ამ ფუნქციონალის დამატებით უკვე მე შევძელი რომ შემეტანა ჩემს აპლიკაციაში როუტის ცნება, ლინკის ცნება, რომელზე მიკითხვის შემთხვევაში უნდა შევიდეს რეალურად ვებგვერდი რაღაც კომპონენტს. ეხლა მე შემიძლია უკვე რომ მოდი ჰედერი მაინც ჩავამატოთ. საბოლოოდ მივდივართ იმ დასკომდე რომ ჰედერი გვჭირდება და მოდი შევიტანოთ სამი აიტემი ჩვენს ჰედერში. ცოტა უფრო ვალიდური კონტენტი რა გამოგივიდეს. რადგან ბუტსტრაპზე მუშაობთ მაინც და და შეგვიძლია რომ ზა ტემპლეიტი წამოვიღოთ, ისე რომ ბევრი არ ვიძოვოთ. წამოვიღებ მე ახლა ჰედერის მოდელს. ისევ copy paste-ით, რომელსაც მოვათავსე ჩემს app კომპონენტში. ეს ჯერჯერობით რომ ვიზუალზე გადავიდეთ დაგხვდება უკვე რაღაც პატარა მცირე ვიზუალი, რომელიც ძალიან შორს იქნება იმისგან, რაც რეალურად ჩვენ გვინდა რომ მივიღოთ. აი ეს ვიზუალი მე რა თქმა უნდა იმას არ წარმოადგენს, რაც ჩვენ გვინდა რომ მივიღოთ, როგორც ვიზუალი, ასევე ფუნქციონალი. ჩვენ ახლა უნდა ვიმუშაოთ იმაზე, რომ რაც გვაქვს ის დავსტილოთ და გავალამაზოთ და ასევე შემოვიტანოთ უკვე ფუნქციონალის ნაწილიც. მოდი ამ ყველაფერზე ვიმუშაოთ ერთად. შევთანხმოთ იმაზე, რომ უნდა გქონდეს ორი ცალი page-ი. home-ი, თავდაპირველად რომელი page-ი უნდა იყოს ჩატვირთული და უნდა გქონდეს about us page-ი. დაუშვათ ვინ ვართ, რა წარმოადგენთ, რა ვებგვერდი გავაკეთეთ და ასე შემდეგ. ამიტომ გაჩნდა აუცილებლობა, რომ შევქმნა მესამე კომპონენტიც, რომელიც არის about us.
გავასუფთავო ახლა. ყველაფერი და შეგვიძლია რომ ეს კომპონენტი ჩავამატოთ ჩვენს როუტში k value pair, ანუ ფესად და თვითონ აი ამ კომპონენტად, რომელიც აი ამ ფესის ანუ მისამართის მიკითხვის შემთხვევაში დაგენერირდეს. კი ბატონო, გავლინკეთ ისიც და შეგვიძლია ჯერჯერობით ვიხილოთ მხოლოდ იგივე ვიზუალი, იმიტომ რომ რაც გავაკეთეთ ამ ყველაფერს ვიზუალური მხარე არ შეუცვლია და მხოლოდ ლოგიკური მხარე ჩავამართეთ. რისი ლინკი შემიძლია ჩაგიგდოთ მითხარით და აუცილებლად ჩავაგდებ. მომწერეთ ჩატში და ამ ყველაფერს ვიხილავ და გამოგიზანეთ ლინკს აუცილებლად. კარგი. გავაგრძელოთ ახლა მუშაობა, მოდი შევიდეთ ისევ აპ კომპონენტში და ამოვიღოთ ის ზედმეტი ელემენტები, რომელიც ახლა გვაქვს. ჯერჯერობით მხოლოდ about 100 გვაქვს, თუმცა რატომღაც ვიზუალზე მაინც ყველა ელემენტი არის გამოსახული და ახლა უკან ხო, გამოსწორდა სიტუაცია. ცოტა ვიზუალურ მხარესაც გავალამაზებ, იმიტომ რომ ვიზუალურ მხარეს დიდ როლს ამუშავებს ჩვენი ვებგვერდის მხარეს. და ამიტომ მოდი ნავბარ ცოტა შიგნით შევწერ. ანუ გვერდებიდან ცოტა გადავწევ შიდა მხარისკენ. აი ესე მგონი არაფერიც არ შეიცვალა მარტივად რო თქვა და გვჭირდება იმპორტენტების დაწერა რომ ჩვენს ბუსტერებს უთხრათ რომ ჩვენი სტილი უფრო პრიორიტული არის ვიდრე შენ მიერ წარმოღებული სტილი აი ამ ლაიბრარი. ნუ ასე კომფორტული არის. მოდი რიკი და მორტის აიკონის კი შემოვიტანოთ. ესეც გარკვეულ წილად ვიზუალთან ვიზუალს გავალამაზებს. PNG-ს ფორმატის აიკონს შემოვიტან. ცუდი არ არის. CDN-ით მოვახერხებ მის წარმოღებას სწორედ. აი ეს აიკონი იყო თუ როგორ ვწდები. და ხო პრო ვალიდური ლინკი იქნება ვიდრე წინა შემთხვევაში სადაც დიდი ლინკი იყოს. აი ეს ცუდიარს. წამოვიღოთ მოდი და ის მოვათავსოთ როგორც ვებგვერდის სპრინტი. ბატონო ნახოთ აბა კომბინაციები აირია ბატონო ეხლა ის სურათი უნდა დავაპატარაოთ უბრალოდ და ყველაფერი გამოსწორდება და დაუბრუნდება საწყის ლამაზ ვიზუალს. ისაც დაუბრუნდა საწყის ლამაზ ვიზუალს. ეხლა მოდი ტექსტები ცოტა გავადიდოთ, იმიტომ რომ ფიქრობ აი ამ ჩვენი ნაულინკების ზონები ან ფონტის ზონები შედარებით პატარა არის და ცოტა უფრო დიდი უნდა იყოს. ფონტ საიზი 20 პიქსელი. აბა ნახოთ. ასე უკეთესია. და მოდი ახლა ვიზრუნოთ იმაზეც, რომ ისინი ვერტიკალურად შუაში აღმოჩნდნენ. თუ პრინციპში შუაში ზიანი კი არანაირი ცვლილების შემო გონი მეტის არ აქვს. ერთადერთი იმას გავაკეთებ, რომ მათ ერთმანეთს დავაცილებდი. უნჯობესი იქნებოდა და მოდი დავაცილოთ კიდევაც ეს სანავიგაციო აიტემები ერთმანეთს. აჰა.
ასე უფრო ლამაზი არის. კარგი, მოდი ახლა ვიზუმით იმაზეც, რომ ჩვენი სლაიდერის კომანდი გალამაზეს უერთებ ესეთი კაში უნდა დიდი ჰეითის მატარებლები არის. ამიტომ ავა სლაიდერის კომპონენტი, სლაიდერის კომპონენტს ხალხი დაუწერ სტილს. სლაიდერის კომპონენტში უნდა მიმართოთ სურათს, ამით გამოიყენებთ სურათის სელექტორს, კლასს, ვიას და ვიას ვეტყვი. რეალურად ვიასი არის კლასი, რომელიც აი ამ ჩვენ სურათს ანიჭებს იმ ფუნქციონალს, რომ მისი ზომა ვიცში უნდა იყოს 100%. ხოლო ჰეითის პროპერტის არ ჩემს ახლა მე გამოვიყენებ მასზე max ჰეითის პროპერტის რომ დავწერო 550 პიქსელზე მეტი შენი ზომა არ უნდა იყოს. მაგრამ ვიზუალი არ შემიცვალოს და არ ამირიოს მარტივად. ასე უკვე სხვა საქმე არის, რომ უფრო უკეთესი ვიზუალი არ დამთანხმებით. და ხოლო ესეთი ვიზუალი გვაქვს, რომ შეგვიძლია ყველა ელემენტებზე კარტებზე მუშაობას გადავიდეთ. რომ მე უკვე კოდის ნაწილის ჩამაზეც ვიზუმ. ახო, Visual Studio Code-ში მუშაობ, ეს არის Microsoft-ის პროდუქტი. წინა ვებინარებზე სწორედ ამ ხელსაწყოს ვიყენებდი, ამიტომ დღეს ყურადღება აღარ გამომხვდია, ასე ვთქვათ, დიდათ აი ამ ხელსაწყოზე და შეგიძლიათ გადმოიწეროთ OpenS, ანუ თავისუფალი ამისი გადმოწერა, არანაირთ ახარჯდება. Visual Studio Code-ი და შემიძლია ჩატში დაგიკითხოთ. ეს. კარგი, შეგიძლიათ ამ ეკიდან გადმოწეროთ. გავაგრძელოთ, მოდი ჩვენ მუშაობა იმაზე, რომ ჩვენი ვებგვერდის ქვემოთ დაგენერირდეს ქარაქტერებიც, ანუ ის პერსონაჟები, რომელიც გააჩნია ჩვენს API-ს. ეს ყველაფერი კი home-ში უნდა გავაკეთოთ. სლაიდერის ქვემოთ გვჭირდება ჩემი არის ესეთი არტიკლი. რომელსაც ვეკნება ესეთი ტრიგი ელემენტი, Rick and Morty. ჩამოთავაზეთ თუ გინდათ კიდევ რამე რომ დავარქვათ. Rick and Morty characters მოქვს მე მარტო იდეა და თქვენი იდეები მისაღებია, რა თქმა უნდა. რამე ისეთი შემოთავაზეთ, რომ განსხვავებული იყოს და არა ჩემი სტატიკური ფრაზები. შეგიძლიათ ჩატში დაწეროთ, იაქტიუროთ და მე გავითვალისწინებ, რა თქმა უნდა, თქვენ ასერსაც. კარგი, მაშინ მოდი API-ზე გადავალო და API-დან იქნებ რამე. აი მოდი დავარქვა იმას, რაც ვარქვა. Characters. Так, ქვემოთ გავაკეთებ უკვე იმ ვიზუალს, რომელიც დამეხმარება იმაში, რომ დავაგენერირო მასში გარკვეული ქარდები, გარკვეული ტიპის ქარდები. კარგი. სექციის არტიკლის გამოყენება აქცევა. არის უკვე კარგი, ჯობდა. სექცია გამოიყენებია და აქ უკვე შემიძლია არტიკლი გამოვიყენო. რომელსაც მიუჩენ კლასად cards areas. Cards areas-ში კი უკვე შემიძლია რომ დავიწყო რაღაც პატარა სტილის გაწერა, რომელიც მას მიანიჭებს იმ ფუნქციონალს, რომელიც მასში შეტანილი კონტენტს ლამაზად გამოაჩენს. მაგალითად, cards areas ვეტყვი, რომ ნუ მოდი რაღაც cards areas პირდაპირ სექციას ვეტყვი, რომ მთლიან ვიზუალზე არ უნდა იყოს გაფენილი აი ეს cards-ები. შემდეგ გვეტყვი მის HR-ის ელემენტს, რომ ფედიგები უნდა ქონდეს ან მერჯინები ტოპში და ბოტონში. მოდი ქონდეს text alignment center-ი, ანუ ცენტრში იყოს ეს ტექსტი მოთავსებული და ეხლა უკვე შემიძლია არტიკლსაც მივმართო და არტიკლის სტილის წერას დავიწყო. კი ბატონო. მგონი მოალიდო იქნება ეს ყველაფერი რაც დავწერე. Ну, HR-ს მოდი კიდევ letter spacing-ს გავუკეთებ, რომ ასე ვშორი დაშორება იყოს, რაც ფიქრობ მოხდება. ნახოთ აბა.
რატომაც ჩუვაში არ გადაიტანა. ცდი ეხლა თავი დაარეშებას იქნებ ცვლილებები აღიქვა, კი ეხლა გადაიტანა. მოდი გავზრდი აი ამ დაშორებას 70-ამდე და ვფიქრობ კიდევ ძალიან მოუხდება ჩვენს ვიზუალს, რომ პატარა HR-ი ტეგი შევიტანოთ HR-ის ქვემოთ და ხაზი გავუსვათ, გამოკვეთოთ ჩვენი weekend mode character-ის წარწერა. შეჯერებით რომ ნახოთ, როგორ გამოიყურება. Ну, კი, არ არის ლამაზი, როგორც უნდა იყოს. გავალამაზოთ, მოდი ეს ყველაფერი. სტატიკურად გავაკეთე, მოდი ზომას მე დინამიზე. მოდი აღარ ნახოთ. რა სურათი მივიღეთ? კი, ჩანს უბრალოდ ფოტოში არის მიმართული და ამიტომ არ არის ესე კარგად გამოკვეთილი. ახლა მოდი მე ესე მოვიქცევი. ჩემს HR-ს ბოტომში მერჯენს ხოლო 5 პიქსელს. ხოლო ბოტომში მერჯენს დავუმატებ ჩვენ აი ამ HR elements. ტოპში 0 პიქსელი უნდა გქონდეს, მაშინ გვაჩინოს 70 პიქსელი. ბოტომში და რაიჩი. კარგი. ნახოთ ახლა ეხა. რაღაცები აირია, ჩემბრალია, მართალია 0 პიქსელი დავწერე, ავტომატურად წერა და ეხა ყველაფერი დავუმატებ. კიდევ ხედავთ იმას, რომ ჯობია HR-ის ზომა ოდნავ გავზარდოთ, სისქეც მოუმატოთ. და ასევე ჯობია რომ merge-ი გავზარდოთ ჩვენი HR-დან. აი ვნახოთ. ნუ ასე უკეთესი არის. ეხლა ნუ ვიზრუნოთ იმაზე რომ უკვე დაგენერირდეს ჩვენი card-ის ელემენტები. კი ბატონო, არ არის პრობლემა, ეხლავე აი ეს ჩვენი slider ელემენტი. აი მისი HTML-იც. თუ რამე კითხვა აქვს კონკრეტული, შეგიძლია დამისვა. გავიაროთ ეს კითხვა, რომ პასუხი გაუცემელი არ გქონდეს. კარგი, გქონდეს შეგვიძლია რომ გავაქცევთ. მოდი ახლა ვიზრუნოთ იმაზე, როგორც გითხარით, რომ ჩვენი card-ის ელემენტებიც წამოვიღოთ მუსრაბიდან. ჩვენ შეგვიძლია რა თქმა უნდა ისინი წამოვილოთ და ეგრევე ჰომში მოვტავთ, მაგრამ იქნება კარგი? ხო არ ჯობია რომ card-ის view helper კომპონენტად გავიტანოთ ცალკე ფაზლად, რომელსაც წამოვიღებთ, ჩავაგდებთ აქ და მის გენერაციის მეშვეობით საბოლოოდ ბევრ card-ს მივიღებთ. ფიქრობ, ეგრე უფრო უკეთესი იქნება, რა? ამიტომ მოდი ახლა მოიქცევი შემდეგნაირად. წავალ Bootstrap-დან წამოიღებ card-ის ელემენტსაც და მასაც კომპონენტად გავიტან ცალკე ფაზლად, რომელსაც გამოვიყენებ. მოდი დავათვალიეროთ ის კარდები, რომელსაც Bootstrap-ით თავაზობთ, რომელიც ყველაზე ვალიდური იქნება ჩვენთვის, ის ავიღოთ და ის გამოვიყენოთ. მგონი ძალიან სტრაფად სკროლავდი და ნელა დავისახე ხა ჩამოსხლს და თქვენს მითხარით, ალბათ თქვენი ფილინგები, ანუ რომელი უფრო მოგეწონებათ, ეს პირველი სლაიდერი კარდი არის, ეს მეორე კარდი არის სურათის გარეშე, ეს მესამე კარდი არის მარტო ტექსტით, არანაირი წარწერის გარეშე და ბატონის გარეშე. გქონდათ კიდევ ესეთი კარდი დიდი ინფორმაციით. Ну, ესეთი კარდი ცოტა არავალიდური არის, ამიტომ მოდი არ გვაჩერდე იმასე. ქვემოთ კიდევ კარდები, რომელშიც მოთავსებულია სურათი ასე გაშლილად და ქვემოთ title და პატარა აღწერილობა და date. ეს შეტრიალებული ვერსია, ჯერ აღწერილობა, მერე სურათი. სურათი ზემოთ გადატანილი ტექსტით. Ну, а შედეგი ტიპის კარდები. და მოდი თუ გინდა თქვენ მირჩიეთ მე რომელი გამოიყენო და მე რა თქმა უნდა მას გამოვიყენებ.
Slider არის კი გასტიგული არის და რო გამოჩენილი იყო გავაკეთე ის რო შევიტანე მასში იმეიჯების source-ში უკვე data რადგან დარენდერებული იყო data თუ შეტანილი არ მექნება არ გამოაჩენს slider-ს და რა თქმა უნდა heights არ ექნება ჩვენ slider-ს ამიტომ პატარა რაღაც სურათის icon-ი იქნება რომელიც ნიშნავს იმას რომ ხარვეზია source-ში სურათებს source-ი გაუწერა და გამოჩნდება მესამე მგონი კარგია. მე ვფიქრობ, რომ ეს უფრო კაია ის პრინციპში. მაგრამ რა პრობლემაა, კი გამოვიყენოთ. მესამეს ძალიან ბევრი დატა აქვს. ამ დატა ჩვენ მოდელის დარენდერებაში აღარ დაგვჭირდება. ჯობია რომ ისეთი მოდელი ავირჩიეთ, რომელსაც შედარებით მცირე დატა იქნება ანუ თან. და მგონი ჯობია რომ აი ეს ელემენტი იყოს რომელიც აი აქ არის მოთავსებული. მარტო სურათი, სახელი და უშოთ ქვემოთ კიდევ რაღაც ინფორმაცია შევიტანთ და ბათონი იმისაც რომ ისე შიდა პეიჯი ვიხილოთ. მოდი ეს ელემენტი წავიღოთ, ეს კარდი წავიღოთ და ის დავარეგისტრიროთ როგორც ცალკე კომპონენტი, ცალკე ფრაგმენტი. მოდი შევალეხა და Angular-ის ტერმინალის ან CLI-ის გამოყენებით მე შევქმნი ამ view helper-ებში კარდის მოდელსაც. And generate component card akat skip tests gaushvat inda ro testebi mgoni avchirdeba dagenerirde da ekha uko sheguzlia ro mashi shevitanot ai es html is fragmenti romelis me tsamoveda tsera modi defaultot mashi gavtser raime suratis linkse ubralot vikhilo vizualze rogor chans an chans tu ara saert ამიტომ ისე Unsplash-ის webpage გამოვიყენე, რომ წამოვიღო რაღაც გარკვეული ლინკი. ლინკი ჩავაგდოთ, ახლა აუცილებელია უბრალოდ რომ წავიღოთ ჩვენი სელექტორი, რომელიც კარდის ჩანტიგრებაში დაგვეხმარება. კარდი უნდა ჩავაინტეგრიროთ ჩვენს აი ამ არქივში. თარიფებში დაშლილია, რომელიც ეს დაუნაშირებოდა კი. მივიღეთ ჩაოლებულად კარტი მუშაობს როგორც ხედავთ საკმაოდ ლამაზი არის. ცოტა ვიზუალური მხარე შეიძლება შევცვალოთ ისე და ისე Bootstrap-ის სტილების მეშვეობით, მაგალითად ის რომ go somewhere-ს გავუწეროთ კიდევ BTN primary-ის მაგალითად BTN ბლოკი, გავუწერო BTN LG და გავუწერო BTN დაუშვათ ბლოკი, რომ თავი ბლოკი გაიწეროს. ეხლა ფიქრობ რომ უფრო ლამაზი ვიზუალური იქნება ჩაკარც და ასევე ფიქრობ კარდის იმეიჯს რო დავსტილოთ, რომ რაღაც ზომაზე მეტი ჰეიტი არ კონდეს, ეგეც კარგი იქნება. ჰეიტს მივანიჭებ მას 260 პიქსელს. და object fit covers ისეც სულოთები არ დაიპრესოს და ისევ ლამაზი ფორმატით ჩანდეს ვიზუალზე. მგონი რაღაც შემეშალა. card image უფასოდ. ამონახოთ. კი, ცუდი არ არის, ცუდი გონი არ არის. ხო, შეგვიძლია ახლა უკვე დავიწყოთ იმასაც, რომ არო შევქმნით იმის ფუნქციონალი, რომ მივაკითხოთ აი ამ API-ს და API-ს აი ამ დატას ჩავებოთ, რომელსაც წამოვიღებთ ჩვენ სერვერზე და დავარენდერებთ უკვე როგორც HTML-ს. კარგი, ახლა ჩვენ გვჭირდება დავწეროთ პირველი სერვისი. სერვისი, რომელსაც დავარქმევ და აღვშოთ home service. გამოვიყენებ single responsibility principles, იმისათვის რომ თითო სერვისი თითო კომპონენტს ემსახურებოდეს, თითო სერვისი ქონდეს ყოველ ერთ-ერთი მიზეზი, იმისათვის რომ შეიცვალოს მარტივად რო თქვათ. და შევქმნი ჩემ პირველ სერვისს ესეთ ფოლდერში, რომელსაც უწოდებ services, მას შევქმნი source დირექტორიაში. და ამ სერვისის ფოლდერში დავარეგისტრებ ჩვენს პირველ სერვისს. ng უბრალოდ ჯერ მოდი მივაკითხოთ აი ამ სერვისს. სერვისის ng generate service, რომელსაც უწოდებ დაუშვათ home homes.
და ავტომატურად ის დამიგენერირებს home service წერტილი TS files, რომელშიც შემიძლება რომ დავწერო ის ლოგიკა, რომელიც დამეხმარება გარკვეულ API-სთან მიკითხვაში და იქიდან ინფორმაციის წამოღებაში. ეს არის ჩვენი კლასი, ეს არის ჩვენი სერვისი, რომელიც ამ ყველაფერს გააკეთებს ჩვენ მაგალითად. ჩვენ სერვისში, რა თქმა უნდა, გვჭირდება ეხლა ფუნქციონალის შემოტანა და ამ ფუნქციონალისთვის გვჭირდება პირველ რიგში API-ის ლინკის წამოღება. იმ API-ის ლინკის წამოღება, რომელსაც უნდა მივაკითხოთ დატის შემთხვევაში, დატის წამოღების შემთხვევაში. ანუ ქნია იქ სლოტს private slots, დავუშვათ API URL. ასე გავწერე. და შევქმნათ ფუნქცია, რომელსაც დავარქმა დავუშვათ get home data from API. ამ ფუნქციას პარამეტრები არ უნდა გადაესემოდეს, უბრალოდ უნდა აბრუნებდეს დატას. და ჩვენ დაგვჭირდება ეხლა, როგორც გითხარით, შემოვიტანოთ ის ფუნქციონალი, რომელსაც გვთავაზობს ესეთი კომპონენტი, Angular routing. Router outlet. Router outlet-ის დაგვჭირდება, რა თქმა უნდა, შემოვიტანოთ, თუმცა მას შემდეგ, რაც უკვე შესაძლებელი იქნება, შევცვალოთ page-ები, სადა აქეთ იგი გადავიდეთ ხოლმე. ანუ ჯერ ჯობია სერვისი დავწეროთ და მე router outlet-ი შევიტანოთ კომპონენტში. კეთილი. აი, მოდი დავწეროთ ახლა სერვისი ბარემ ბოლომდე და როგორც გითხარით, ჩვენ გვჭირდება, რომ შემოვიდანოთ უკვე ცნება HTTP კლიენტის. ამისათვის დაგვჭირდება ესეთი Angular-ის ხელსაწყო, რომელიც ჩაშენებულია angular.com.http-ში, ეს არის HTTP კლიენტ მოდული. ამისათვის მომიწევს შევიდე და Angular 5-ხრა, რომ ეს ხელსაწყო წამოიღე შენი ლაიბრარიები და რომ მე მისი გამოყენება შეუძლო. ამიტომ მომიწევს app modules TS-ში შესვლა და app modules TS-ში გაწერა სწორედ აი ამ ყველაფერს. Import ჯერ კლასის სახელს არ დავწერ from angular common http. და აქ დავწერ უკვე http client modules. http client module არის სწორედ ის ხელსაწყო რომელიც მე უნდა გამოვიყენო იმისათვის, რომ დატის წამოღება შეძლოს ეს სერვერიდან, ანუ API-ის მიიღება. HTTP client module ახლა უნდა დავამატო როგორც import-ი, ერთ-ერთი imports სექციაში და შემიძლია უკვე ჩემ სერვისში დავიწყო HTTP კლიენტის გამოყენება, მაგრამ მანამდე მისი დაინჯექტება, ანუ შემოტანა უნდა მოახდინო კონსტრუქტორში. ამ პროცესს ქვია service injection-ი, საკმაოდ ფართოდ გამოიყენება ჩვენ Angular-ში სერვისების დაინჯექტება და გვაძლევს იმის საშუალებას, მაგალითად, რომ სერვისები დავარი ინჯექტოთ როგორც singleton-ი, ანუ კლასები, რომლის ობიექტის ხოლოს ერთხელ გამოიყოფოთ და მრავალი კომპონენტი ვაურთიერთობოთ აი ამ ერთ ობიექტთან, ერთი სერვისის ობიექტთან. Private HTTP კლიენტი HTTP კლიენტი. ასეთი service injection-ი მე მომცემს იმის საშუალებას, რომ კონსტრუქტორმა შემიქმნას HTTP კლიენტის მოდელი, მე არ დამჭირდება ყოველთვის გამოყოფა ჩემი ხელით new-თი. და შემიძლია უკვე მივმართო აი HTTP კლიენტს და უთხრა, რომ ჭირდება გამახორციელო მეთოდი, რომლის ტიპიც არის get-ი. Get-ი არის ერთ-ერთი მეთოდის ტიპი, რომელიც გულისხმობს ხოლმე შემდეგს: ინფორმაციის წამოღება სერვერიდან. რა თქმა უნდა, შეგიძლია პატარა პარამეტრი route-ში გაატანო. თუმცა უკვე დიდი პარამეტრისთვის უკვე get მეთოდი აღარ არის განკუთვნილი. Get მეთოდი ემსახურება მხოლოდ იმას, რომ წამოიღო სერვერიდან რაღაც ინფორმაცია. ამიტომ დავწეროთ ახლა this, უფრო სწორად return და აბრუნე this წერტილი http client წერტილი get-ი. ნახეთ, get მეთოდს დაუძახი ასე. სწორად დავამატეთ, არასწორად დავამატეთ, უფრო სწორად http client ის უნდა დაგვიუზინგებინა ჩვენ, დაგვიიმპორტებინა angular common http-დან და ეხლა უკვე მოხსნა მის get ფუნქციაზე. get გადავწერთ მას ლინკი, საიდანაც უნდა წამოიღოს ეს ინფორმაცია, this წერტილი API URL-ი და რა, მისგან უნდა დავაბრუნოთ ახლა ჩვენ observable-ი, ესეთი ტიპის ობიექტი, რომელსაც მიუსაბსკრაიბდებით, მივემატებით, ასე ვთქვათ, სხვა კომპონენტში, მაგალითად home-ში და მოუსმენთ იმ პროცესს, როცა დაბრუნდება data server-იდან და მას დავარენდერებთ ვიზუალზე, ანუ დავაგენერებ HTML-ს. მე მჭირდება რომ გამოიყენო Pipe-ის ტექნოლოგია
და PIPE-ის ტექნოლოგიასთან ერთად გამოიყენეს DRGS ოპერატორი, რომელსაც ჰქვია MEPI. ეს. ეხლა MEPI-ის კომპონენტის გამოყენება შეიძლება აიღო MEP და MEPI მოახდენს იმას, რომ როცა ობზერვებული დაბრუნდება, emit-ს გააკეთებს ამ ობზერვებლის, რომ მე სხვაგან როცა subscribe-ი მექნება გაკეთებული, იქ ამისახოს ეს დაემიტებული პროცესი და გავიგო, რომ ნამდვილად დაბრუნდა data, რომლის გამოყენებაც მე შემიძლია. ეხლა მე შემიძლია ეგ დავწერო უბრალოდ შემდეგი: return response. ანუ დავწერეთ ის სერვისი გავუმართეთ, რომელიც მოგვემსახურება API-ის დაპარსვის დროს და წარმოგვიღებს იქიდან JSON-ის ტიპის მონაცემებს. გავახსოვოთ. კი ბატონო, ეხლა მე გამოვიყენებ ჩვენ home service-ის component service ჩვენს home page-ში. პირველ რიგში გვჭირდება ის, რომ ის დავამატოთ პროვაიდერებში. პროვაიდერებში, იმიტომ რომ მისი დაინჯექტება service injection-ით შეძლო. არა ვალიდური სახელი. Home service-ი კი. სწორია რომ უბრალოდ უნდა დავაიმპორტოთ ახლა ის. კი ბატონო, დაიმპორტა. როგორც კი პროვაიდერებში მოვათავსებ, შემიძლია რომ მისი ობიექტი service injection-ით შევქნა. და ჩვენს კონსტრუქტორში დავაინჯექტო ეს service-ი. Home service-ი. Home service-ის ტიპის. და შემიძლია უკვე მის მის ობზერვებს, რომელიც ემიტდება, მიუსაბსკრაიბ აქედან და ვაკონტროლო ის პროცესი, როცა ჩაიჭურთება რეალურად დატა. კი ბატონო, დავწერ ახლა ფუნქციას. Subscribe home service. Service func დავუშვათ, subscribe home service func and get data. და ლოგიკა იქნება მისი შემდეგი. რა უნდა გააკეთოს? უნდა მოუზნოს this ჭერტილი home services ფუნქცია get home data from APIs. და უნდა მიუსაბსკრაიბდეს მას, რომ მისი ყოველი ცვლილება აღწეროს. ჯერჯერობით კონსოლში დავლოგოთ აბა ის რესპონსი, რომელიც დაბრუნდება ჩვენი სერვერიდან. ნახოთ, ნამდვილად მოდის თუ არა data, რომელსაც ჩვენ ასე ველოდებით. რომ იმ ფუნქციონალის შემოტანა შეძლოთ აპლიკაციაში, რომელიც ზედას დაგვიენტერებს. მოდი ნახოთ. დავრეფრეშებ ვიზუალი, დარეფრეშების შემდეგ უნდა მოხდეს დათის წამოღება უკვე. და კონსოლში შეგვიძლია ვნახოთ, რომ ჯერჯერობით რატომაც არაფერი არ მოდის. ან ჩემი შეცდომა არის, მაპოტიოთ, არც არ გამოვიძახე ეს სერვისი, რომ მან უნდა იმუშაოს მეთქი, გაუშვა. NGN-ში გამოვიძახებ, რომელიც წარმოადგენს Angular 1.1 life cycles, რომელიც შეიძლება ხოლმე მაშინდან, რაც კომპონენტი შეიქმნება და კომპონენტი რენდერდება ვიზუალზე და subscribe of undefined to მეუნდება. ესეც ჩემი პრობლემა არის, იმიტომ რომ home service-ში ეს ფუნქცია არ აღწერ როგორც public ფუნქცია. რომელსაც დავინახავდი სხვა კომპონენტიდან. Public access modifier-ის დამატება უკვე გამოიწვის იმას, რომ ეს ფუნქცია გამოჩნდება undefined-ი აღარ იქნება და როგორც ხედავ კონსოლში დამელოა უკვე data. Data, რომელიც შედგება info-სგან და result-ისგან. რეალურად result-ში შედის, result fragment-ში შედის ყველა ის data, რომელიც მე ვიზუალზე უნდა გამოვაჩინო. ანუ ყველა ის ობიექტი, რომელიც მე მჭირდება. ამიტომ მოდი შევუდგეთ ახლა იმ პროცესს, რომ ეს კარდები რეალური დატით შევავსოთ და არა იმ დატით, რომელიც სტატიკურად არის გაწერილი. კი ბატონო. მოდი შევუდგეთ აი ამ პროცესს. მე მჭირდება ახლა, რომ იმდენი კარდი დავაგენერირო ვიზუალზე, რამდენი ობიექტის დამიბრუნდება result-ში. კარგი. დავაგენერიროთ მოდი აი ამდენი ობიექტი. Home-ში გადავალ ახლა და კარდებს დავაგენერირებ იმდენს, რამდენი ობიექტის დაბრუნდება ჩემი API-დან. ng for let item of ofra. პარაფერია როგორც ხო?
ანუ გჭირდება რომ შევქნათ სლადი, სადაც შეინახება დეტა და რომელსაც ჩვენ მივაკითხოთ. ამისათვის შევქნით TS-ის მხარეს სლადს, public-ის ტიპის public data server data რომელიც იქნება რეალურად ჩვეულებრივი ობიექტი, არანაირი მასივი n-ის ტიპის. ანუ ობიექტი ჩვენ არ შევქმნით TS-ის მხარეს, ანუ n-ი არის. და რაღაც მახასიათებელი არ აქვს, რომელსაც მას მივანიჭი. და server data-ში თავიდან შევიწე, შევინახო 0. ანუ სიცალული. შემდეგ უკვე როცა დაბრუნდება ობიექტები ჩვენ server data-ში, შევინახოთ უკვე response. Response-ი როგორც წეგამ ნახეთ, შეიძლება თავისი results მხარისგან, რომელიც გვჭირდება ჩვენ და info მხარისგან. Info არ გვჭირდება, მხოლოდ გვჭირდება results-ი. ამიტომ მე უნდა მივწვდე აი ამ server data-ის results. Results. და ეხლა მოხდება ის, რომ დაგენერირდება იმდენი კარდი, რამდენი ობიექტი დაიმონა სერვერიდან. მოდი შეგვიძლია ვნახოთ ეს პროცესი უკვე ვიზუალზე. როგორც ხედავთ, ობიექტები გენერირდება. თუმცა მე არ მომწონს მხოლოდ ერთი რამე, რომ ობიექტებს შორის მანძილი არ არის გამოყოფილი, ამიტომ დავამატებ ესეთ CSS properties, რომელიც არის justify content space between. ეხლა უკვე რა თქმა უნდა ლამაზი ვიზუალი არის მიღებული. ეხლა ჩემ ამოცანას წარმოადგენს ხოლმე ის, რომ აი ამ კარდებში შესაბამისი დატა დავარენდერო და არა ის დატა, რომელიც მე მომდის სტატიკურად გაწერილი კარდიდან. ანუ მჭირდება რომ კარდში გადავიდე და კარდს უთხრა, რომ შენ გადმოგეცემა home კომპონენტიდან ობიექტი, რომელიც შენს HTML-ში უნდა ასახო და ის უნდა გამირენდერო და არა ის, რასაც ახლა შენ აკეთებ. ანუ მჭირდება რომ კარდის TS-ის მხარეს გადავიდე და შევქნა ესეთი სლადი, რომელიც იქნება input-ის ტიპის. data, რომელიც n-ი იქნება. და data უნდა გადავცეს სწორედ ჩემი home კომპონენტიდან ჩემს cards. data უთრის item. ასე შემიძლია რომ მე მივწვდე უკვე კარდიდან აი ამ items და ეს data დავარენდერო მასში. მოდი data დავარენდეროთ ახლა ჩემს visual-ში. image-ის მაგივრად უნდა დავარენდერო ის რაღაც და ეს API-ით ამიბრუნებს ამ data წერტილი image-ი. name-ის მაგივრად უნდა დავარენდერო ის, რასაც ეს API-ით ამიბრუნებს, ანუ data წერტილი name-ი. და მოდი ეს აღწერილობა რო არის, აი ამის მაგივრად დავწეროთ ობიექტის საცხოვრებელი გარემო. data წერტილი საცხოვრებელი გარემო, მოდი ნახოთ საწერია. location-ში, location-ში წერია name-ის სახით. data წერტილი location წერტილი name. აი ახლა უკვე უნდა რენდერდეს ჩვენი კარდები ვალიდურად, რომ მასში იყოს უკვე შესაბამისი data განსაზღვრული, რასაც გადავცემ. ნახოთ. ნახოთ. ის შედეგია, რასაც ველოდით. რიკ სანჩესი დედამიწაზე ცხოვრობს, მორც მისი დედამიწაზე ქვემოთ აბრადოლფ ლინკონი და ასე შემდეგ. ობიექტები როგორც ხედავთ, გენერირდება მშვენივრად. მოდი ახლა ვიზრუნოთ იმაზე, რომ დაგენერირდეს ჩვენი სლაიდერის დატაც ვალიდურად. სლაიდერის დატის დაგენერირებაში გულისხმობ იმას, რომ დაგენერირდეს დაუშვათ პირველი 3 ობიექტის image-ები ჩემ სლაიდერის image-ში, იმიტომ რომ ასე სურათები არანაირი კავშირში არ არის არც რიკ და მორტისთან, არც რამე მსგავსთან. ამიტომ მომიწევს მე რომ კარდსაც უთხრა, რომ კარდსაც გადაეცემა home კომპონენტიდან რაღაც data, რომელიც უნდა დააგენერიროს. მოდი ამ ყველაფერს გავაკეთებ შემდეგნაირად. აი აქ ხო შევქმნით server data სლადი, შევქმნი ასევე slider data სლადს, რომელიც უკვე მასივი იქნება. slider data-ში ამოვიღებ default-ად 3 items ჩემი response-იდან.
ზის წერტილი slider data უდრის response წერტილი results წერტილი supplies 0 ინდექსიდან 3-მდე. დაანბრუნდება 3 ცალი ელემენტი, ასე და ამგვარად. Da, eu cu ce am izgălit eu ușor sliders, că șen sunt năgăd magazinul meu de home componente, da, data romasat vizualizat da genere. Am iti masat sunt năutra, te sati inputi este vizual, iar ecneva. Cum ai zis masiv să aduc odgens? Da, slider items si cadal ce am home componente, da. Ai gadaut să mes slider datas, chance sliders home components HTML. Kibotan, eu am cirdebar sliders, utharo, este data, ați gadaut să mă dau agenegru, robot sa HTML. Am tot ce vol mașii, mi se HTML și dovet cu ei. X a dat generi de bai subiecte, ce mi sliders. Rom. Indeni cali e suratul na da generide, sa nu e nici for, ca o gete cam golapers. Indeni cali itemul na da generide, sa ramdese sa ne mascatați. Pirul indexi romele le mece se kneba, masuna mi e nici o să dăm atevite clasi activ. Anu, ide o directivă unde șem o video ng clasis, romașis, dau să arăți logicas. Tu i могут активи мианиче активи мианиче ту и удрис удрис нос ану ту и პირველი ელემენტი თუ არის და ლოგიკა კიდევ იქნება ის რომ იმეიჯად უნდა რენდერდეს ის იმეიჯი რასაც მე მას გადავცე item წერტილი იმეიჯი სახელში უნდა გენერდეს აიტემის სახელი. Na, name-ი პატარა ასეთი და ახაც უნდა გენერდეს შესაბამისი ინფორმაცია. Item წერტილი location წერტილი name. Კი ბატონო, ეხლა აი ამ ყველაფერს წავშლი. Da, modi gaușe, prom, naho, marfla validura, vahtuara, colaferi. Iscolaferi, ați sedmeti, o, moșor, imitor, x, staticuri element, staticuri data, o, ca țările de staticuri data, arată ca onda, ce înstina lor, o, ce obiecte. Mai e hauco, validura, treba, dat, izda generele, bă, nahe, rix, sanchesi, morti, smiti, erstam, tatam, gonic, argatari, ca țările. Șenierie. Mara, modi imaz gau aketeb, ro slideri surateb, sa ta upro chavam umkeb, imito ro tsartsera matze ari kitkheb. Am qualapers kidev CSS-dan gau aketeb. Da, კიდევ კიდევ რაღაცის შეცვლა და ხომ შეცვლა მინდა იმის რომ carousel items აი ეს h5-ის ტექსტი გადიდეს ცოტა. Მოდი პრინციპში ახლა გავაკეთე, ყველაფერს h5-ს გადავაკეთებ h2-ად. Და ქვემო დანარჩენი ყველაფერი ვალიდური არის და კარგია. Მოდი ნახოთ აბა. ასე უკეთესია. Კონი ცუდი არ არის. Რას თქვით აბა? Ei, როგორ auziu să imi s-a dus eroarea, magar Firebase, am să trăiesc sau le dres. Cine a lăsat să zgâvoacă max. Cargi, colo pe aici, argat cu tebe. Mara, ce am cu gino da, is funcția ce am avut în aro daușet. Rodau să vite bauta, se baut se gada, as se gada uite, rodau să vite cum s-o amze gada uite, rodau să vite ham. Și nici ce slas, cardi și nici ce slas, ei se zgâvoacă
კარგი, მოდი ჯერჯერობით გავაკეთე ის ლოგიკა, რომ ლინკის დაჭერის შემთხვევაში ნავიგაცია იცვლებოდეს. სხვადასხვა ფეიჯზე გადავდიოდით. მოდი ეს ყველაფერი გავაკეთოთ router ლინკის მეშვეობით. გადავალ მე ხოლმე app კომპონენტში და app კომპონენტში უკვე ნახეთ რას ვიზავ. App home-ის მაგივრად ჩავაგდებ ესეთ დირექტივას, მარტივად რო თქვა, კომპონენტ დირექტივას router outlets და თითოეულ აი ამ ნავიგაციის items rex-ს შევცვლი router link-ით. პირველ შემთხვევაში slash-ი, იმიტომ რომ ამას link-ი არ გააჩნია, about ასე შემთხვევაში slash about-100 და აი ამ ლოგოს დაჭერის შემთხვევაში slash-ი, იმიტომ რომ ეს ავტომატურად გულისხმობს პირველი page-ის ჩატვირთვას. კარგი. ახლა კიდევ დაგჭირდება ისიც რომ დავამატოთ აქ, რომ რაღაც აი რა. არასერად დავწერე router outlet იმ დამწერა. ეხლა უკვე ჩაიტვირთა ყველაფერი და results of null დამწერა exception-ი, ოღონდ ნახულობა რატო დამწერა. slider data. კი, ბატონო. უნდა ეწერა კიდევაც, ჩემი ბრალი არის. მოდი ეს გავასწოროთ, სანამ სხვა რამეს გადავალთ. home service-ი არა, home service-ი არ გვინდა, ჩვენ მინდა home კომპონენტი და აი აქ ნალის მაგვირად, მოდი აი ესე შევინახავ. კი, ბატონო. აბა ახლა ნახოთ. შენივრად ყველაფერი იტვირთება. კარგი, მოდი დავამატოთ ახლა ის ფუნქციონალობა თითოეულის კლიკის შემთხვევაში, რომ შეიძლება როგორც როუტი, ანუ მისამართი, ასევე აი ეს აქტიური ელემენტის პროპერტიც, ანუ ახლა ჰოუმი არის აქტიური, ანუ კეთრა ჩანს, მე უნდა გავდეს ბაუტასი და ასე იწყოს. კარგი, ამ ყველაფრის გაკეთება შეგვიძლია app კომპონენტიდან. App კომპონენტში ახლა გავწეროთ ჩვენს ელემენტს, აი ამ ელემენტს, რომ უნდა კონდეს თავისთვის router link აქტივის პროპერტი. თავიდანვე აქტიური კი არ უნდა იყოს, ხოლო მას შემდეგ ეს აქტიური, როცა router link აქტივი იქნება მისი რაღაც როუტი. და ასევე ერთი პატარა ამას ამის მითითება დამჭირდება ყველა ელემენტზე. აი რაც არის. და აქ დამჭირდება კიდევ რომ მივიწვით ესეთი დირექტივა. router link active options რომელშიც შევინახავ ეს object exact truth რომ მხოლოდ home page-ი მაშინ ჩატვირთოს როცა ზუსტად ეს slash link-ი იქნება და არა კიდე slash about as slash show all-ი და ასე შემდეგ, იმიტომ რომ შეიძლება შეცდომა შევიდეს, შეიძლება არა შეცდომა შევა, იმიტომ რომ ამგულაც მიიჩნევ რა და შენი route-ის slash შეიცავს, ანუ ეს home page-იც არის და home page-ს აქტიურად გამომიჩენდა. და ახლა უკვე ყველაფერი გასწორდა, ყველაფერი კარგად არის და შეგვიძლია რეალურად home-ზე დავაკლიკოთ, home-ზე ვიყოთ, about-ზე დავაკლიკოთ, about-ზე გადავიდეთ. ნუ, ყველაფერი კარგად ხდება. იგივეს გაწერა მოგვიწევს ახლა ჩვენ home-ის HTML-ში, სადაც card-ები გენერირდება. Card-ებსაც ხო გააჩნია თავისი link-ები. ანუ card-საც უნდა მივაკითხო და უთხრა, რომ შენს link-ზე დაჭერის დროს უნდა შევიდეთ რეალურად page-ზე, რომლის link-ი არის show all. ამიტომ მოდი მივაკითხოთ card-ებს და card-ებსაც ჩაუწეროთ აი აქ link-ში ref-ის მაგივრად router link-ი, რომელშიც გავუწერთ slash about show all. ნუ კიდევ რაღაცები უნდა გავატანოთ მე, მაგრამ ყველაფერს ცოტა მოგვიანებით გავაკეთებთ. არ არის ეს პრობლემა. მოდი ნახოთ ახლა ჯერჯერობით შედეგი. რა შედეგზეც ვარ გაჩერებული. ყველაფერი კარგად სრულდება. აქაც ყველაფერი მშვენივრად სრულდება. ჩვენი კარგი არის. ერთერთი იმას დავამატებდი, რომ რატომღაც შიდა ფეიჯზე რომ შევედი, მე მეგონა რომ უცებ სადღაც სხვა გამოვხდი და ჩობია რომ ერთი პარამეტრი იყოს აი აქ ჰედერში, რომელიც იქნება show all-ი და უშვათ
router link active ეს ექნება, ლინკი იქნება show wall. Თუმცა ის იქნება გათიშული, რომ მასზე კლიკი უკვე შეუძლებელი იყოს, ანუ disabled. Ახლა მასზე კლიკი დასაშვებიანი. Მოდი ბუსტრაპში ნახავ, ბუსტრაპის ელემენტია მასთან. Უფრო ვალიდურად ბუსტრაპში იქნება ეს ყველაფერი ჩაწერილი. Disabled, მე არ ასევე მწერა. Როგორც ჩანს. ხოკო მასზე ლინკი არ შეიძლება, თუმცა ნახეთ, შიდა ფეიზე რომ შევალოთ, აქტიურად სწორედ ის დაგხვდება. გონი კარგი ფუნქციონალები დავამატეთ, არა? რას ეთქვით, აბა? კარგი, მოდი ზუსტად 5 წუთი შევისვენოთ, იმისათვის რომ გონება ცოტა გავასუფთავოთ და 5 წუთის მერე დავამატოთ ის პატარა ფუნქციონალი, რომელიც დაგვრჩა. ზუსტად 5 წუთი შევისვენოთ. About ორჯერ წერია, ხომ? Show all უნდა ეწეროს, ეს ტექსტური შეცდომა არის, show all. Nice. ესეც გამოსწორდა. Show all, ეხა ერთელო აინთება show all, როცა მასა შევხვდით. კი ბატონო, შვენიერია. კარგი, როგორც გითხარით, ზუსტად 2 წუთი შევისვენოთ, ან 3 წუთი, რო გონება გავასუფთავოთ და განვახლოთ ისე ჩვენი მეცადინეობა.
კარგი, მოდი გავაგრძელოთ, დავუბრუნეთ ჩვენს ვებინარს და ეხლა დაგვრჩა რეალურად პატარა ფუნქციონალი შემოსტანი, რომელიც უნდა დავამატოთ მოკლედ ჩვენ აი ამ ვებ აპლიკაციას. ფუნქციონალია ის, რომ როცა დაეკლიკება თითოეულ cards, უნდა შევიდეთ მის inner ინფორმაციაში და იქიდან უნდა ჩავთვირთოთ მისი data, მაგალითად სხვანაირი ტიპის slide-ში გამოაჩინოთ სურათი, გვერდით ეს ინფორმაცია და წარმოვიღოთ ასევე მისი მსგავსი სხვა ობიექტები. მოდი გავაკეთოთ ეგოლა. Ანუ უბრალოდ კლიენტ დატის გამოჩენა არ გვინდა და მისი ანალოგიური პერსონაჟების გამოჩენა გვინდა, მაგალითად როგორც რიკ სანჩესის შემთხვევაში იყო, რომ გამოჩნდა სხვადასხვა ტიპის რიკი, მაგალითად ბლეკ რიკი, სტივ ჯობს რიკი და ასე შემდეგ. მოდი ნახოთ ახლა სტივ ჯობს რიკი რომელი არის. კი ბატონო, ამისთვის გვჭირდება სხვა სერვისი. Show all service. მოდი show all-სა დავამატებ. რეალურად ძალიან ცირე ინფორმაციას კი წერთ ჩვენ სერვისებში და ჯობდა რომ ერთ სერვისში გაგვერთიანებინა, მაგრამ არ დავარგულოთ ის single responsibility პრინციპი, რომელიც თავიდან მოახსენე. Show all. დავარქვათ მას და skip tests. უთრა true რო სატესტო ტიპის TS ფაილი არ შეგვიქმნას, რომელიც ჩვენ არაფერში არ გვჭირდება მარტივად რო თქვათ. კარგი, გავაგრძელოთ მოდი მუშაობა. ეხა აი ამ ფაილზე, show all services ფაილზე და აქაც გვჭირდება რომ პირველ რიგში API-ს მცნება აქაც შემოვიტანოთ. ჩავაგდოთ აი ეს ლინკი, თუმცა ნახეთ ლიკი ისეთი ტიპის არის, რომ ლიკში მიდის data რა data-ს უნდა წარმოვიღო მე. ნახეთ როგორ data მიდის: name-ი, რიკი, სტატუსი, alive. ან საწყარი. მე თუ ეს რიკი არ გავატანე, რიკს ვერ მიხვდება, რომ რიკის ანალოგური პერსონაჟები უნდა დავიბრუნოს. მე რო აქ მორტი გავატანო, კომპლეტის ანალოგ პერსონაჟებს დავიბრუნებ. ნახეთ? ან მე ლინკი მოცვალო და ისე შემიძლია დავიქნო სხვა სხვა ტიპის ანალოგიური ელემენტები. ამიტომ დამჭირდება რომ შევქნა არამედ ერთი ლინკი სტატიკური, არამედ შევქნა base URL-ი, ესეთი პარამეტრი, რომელზეც რეალურად მოხდება დამატება აი ამ დამატებით ინფორმაციის შემდეგ, როცა მეთოდი გამოიძახება და ასე და ამგვარად საბოლოოდ მთლიანი სტრინგის აწყობა, რომელზეც request გავაკეთებს. აქაც გვჭირდება ისევე როგორც წინა კომპონენტში, რომ შემოვიტანოთ HTTP კლიენტის ცნება. აი ეს. და აქაც გვჭირდება რომ დავწეროთ data gets data from API ფუნქცია, რომელიც რას ისავს, რომელიც დააბრუნებს რეალურად აი ამ დაბრუნებულ შედეგს n-ის. ლოგიკა იწერება ის, რომ return this http client წერილი get, მაგრამ get რეალურად ის, რასაც პარამეტრს გადმოსცემს მომხმარებელი, ანუ string personage's name, და ეს string უნდა შევკრათ ახლა აი აქ ჩხილებში. string interpolation-ს გამოვიყენებ მარტივად, this წერილი base URL-ს დავუმატებ, შემდეგ slash-ის შემდეგ ჭირდება აი ეს ელემენტის ჩამატება რეალურად. name-ი უდრის ის, რასაც მომხმარებელი გადმოგვცემს, names. სტატუსი ნუ იყოს alive default. ხო, სტატუსი default. მოდი სტატუსიც არ იყოს default, აი ესე გადავცეთ. status string. და აქაც სტატუსი ჩავამატოთ. აი ეს აქაც გვჭირდება რომ pipe-ი გამოვიყენოთ და შემოვიტანოთ map-ის ცნება, რომელიც როგორც წეგან გითხარით, RxJS ოპერატორებს განეკუთვნება და განკუთვნილი არის იმისთვის, რომ pipe-ის მიხედვით დაბრუნებული ობზერვერის emit-ი მოახდინოს, რომ მე ჩვენ მას subscribe-ით მივებათ და დავაბრუნოთ აქ უკვე response-ში. კი ბატონო. მოდი ახლა წავიდეთ და აი ეს ფუნქცია გამოვიყენოთ იქ, სადაც საჭირო. ანუ ეს კი ჩვენ show all-ში. Show all-ში მოდი რა გქონდეს? Show all-ში გვჭირდება. მოდი show all-ში უბრალოდ კარდები დავამატოთ, რომელშიც ანალოგიური ტიპის ელემენტები ეწერება, როგორც პირველ ელემენტზე არჩეული ელემენტი იყო. Show all-ში შევალე ხოლმე.
შევქმნია ესეთივე main სექციას, რომელშიც სექცია მექნება. Class დავარქმევ characters. Და დამჭირდება ეხა აქ, რომ TS-ის მხარეთ შემოვიტანო, დავაინჯექტო ჩვენი სერვისი, რომელიც არის show all service private web service, ესე დავარქმევ სახელს. Tipi ar show all services, თუმცა არ უნდა დავაუსტეს, რომ ის დავამატოთ provider-ებშიც. Ეხა შემიძლია უკვე აქ დავამატო ფუნქცია subscribe get that subscribe web worker ფუნქცია, რომლის ლოგაც იქნება, რომ მიებას ჩვენ web service-ის ფუნქციას get that from APIs, მაგრამ მანამდე მას უნდა გადასცეს მონაცემები. ანუ მივედით რაღაც ეტაპამდე და აქ უკვე მონაცემები გჭირდება ჩვენ. Მოდი ჯერ გავაკეთოთ უკვე ის ეტაპი, სადაც მონაცემები აღჭირდება და დეფოლტად რიკს გადავცემთ. აი აქ ესეთ პარამეტრს გადავცემთ names strings status strings, აი ამ პარამეტრს ვატანთ. Და გამოძახების მომენტში დეფოლტად სტატიკურად გადავცემ პარამეტრებს rigs და lives და მე რა თქმა უნდა დინამიკურს გავხდი ამ ყველაფერს და უკვე შესაბამის მონაცემებს გადავცემ. ანუ მე მჭირდება ეხა უბრალოდ რომ აი ეს response-ი რაც დამიბრუნდება კონსოლში დავლოგო. ან რაღა კონსოლში ბარემ ეგრევე ვიზუალზე დავაგენერირო კარდების სახით. მე ხო კარდის კომპონენტი შექმნილი მაქვს, თლიანი ფუნქციონალი თავინაბონდე მაქვს აწყობილი. ამიტომ შემიძლია რომ აი აქ ესეთი ცვადი შევქნა public-ი server data-ს დავარქმევ ისა DNS tipis იქნება და server data-ში შევინახო სწორედ this წერტილი server data-ში აი ეს response-ი. ხოლო server data დავაგენერო ვიზუალს. დავაგენერო ვიზუალს ზუსტად ისე როგორც home component-ში ვაგენერებ. წავალ მოდი და გადმოვაკოპირებ. ეს მოდი აი ამ კლიენტ სექციას გადმოვაკოპირებ. ماشي. Server data results. Sorry, მოდი ახლა ცოტა CSS ელემენტებსაც შევიტან. იგივე CSS-ი დამჭირდება, ამიტომ მაგაც copy paste გამოვიყენებ. და გონი უკვე მზადოა რომ ეს მეთოდი გამოვიძახო ხა ng-ში და პარამეტრების სახის სტატიკურად გადავცე რიკი ან მორტი გადავცეთ მოდი მორტი და სტატუსი li. ეხლა უნდა გავთავაზოთ ეს ყველაფერი და შევამოწმოთ მუშაობს თუ არ. მოდი ამ ნახოთ. პირველ რიგში პირველი ფეიჯი ჩაიდურთ, ანუ სინტაქსური შეცდომა არ გვიწერია. ეხლა შევამოწმოთ აქ არის თუ არა რაიმე შეცდომა. აი გადავიდეთ ჩიმით go somewhere. მუშაობს. მუშაობს, აი დაგვხვდა ბევრი ტიპის რიკი. Rick and Morty. მოდი Rick and Morty შევიტანოთ, შევცვალოთ იმ სახელით. რა საძიებო სტუდიაში შემოიყოს. მაგალითად, Rick-ზე შევედით, დაიწეროს Rick characters. Morty-ზე შევედით, Mort characters. და სხვადასხვა პერსონაჟებზეც შემდეგი გავაკეთოთ, მაგრამ ამისათვის ჯერ დაგჭირდება ფუნქციონალი შემოვიტანოთ, რომელიც გაგვაგებინებს, რომელი ობიექტის inner data-ში ვართ ჩვენ შესულები. ამიტომ დაგჭირდება, რომ ცოტა რაღაც შევცვალოთ ჩვენს კარდებში. კარდებში მოგვიწევს გავაკეთოთ შემდეგი რამ. ნახეთ. კარდებში მოგვიწევს, რომ აი ამ ელემენტს router link-ი კი არ გავწეროთ ხოლმე. არამედ გავწეროთ query params-იც. Query params არის ეს დირექტივა, რომელსაც შეგვიძლია გავატანოთ query-ში data, მაგალითად ობიექტი, რომელიც არის აი ეს data, ეს item-ი. ნახეთ რა მოხდება ხოლმე. ეხა თითოეული ობიექტის შესვლის დროს ობიექტი არამხოლოდ ანუ ობიექტი არამხოლოდ route შეცვლის, რომ local host 4200 show all-ი. არამედ კიდევ წაიღებს აი ამ პარამეტრს თავის name-ი, surname-ი, type-ი და ასე შემდეგ. ყველაფერს აბსოლუტურად. მოდი ნახოთ. მაინც ნახეთ ობიექტმა client data წაიღო, რაც თვითონ გააჩნია. და აი აქ ნახეთ თუ დააკურდები ჩანს name-ი, bet-ი,
Smithy, Eliwi, Humani, Gender, Female, Origin და ასე და ასე შემდეგ. ეს შეგვიძლია ჩვენ გამოვიყენოთ. მოდი გამოვიყენოთ კიდევაც, მაგრამ როგორ გამოვიყენოთ? ჩვენ გვჭირდება რაღაც ხელსაწყო, რომელიც მოგვცემს იმის საშუალებას, რომ TS-ის მხარეს რამენაირად აი QR-ის პარამეტრს მივწვდეთ, რომ შეძლოთ ამოღება იმ ობიექტის, რომელიც გადანებული არის QR-ში. აი აქ მივადგენთ სწორედ active route-ის მცნებას და უნდა დავაინჯექტოთ ჩვენი route-იც, ანუ active route-ი ჩვენს კონსტრუქტორში. activated route-ი შემოვიტანეთ. activated route-ი რო შემოვიტანეთ, ამან უკვე ის ბენეფიტი მოგცეს ჩვენ პროექტში, რომ შეგვიძლია route-იდან ეს პარამეტრები ამოვიღოთ. ამიტომ ამოვიღებ კიდევაც. დამჭირდება ფუნქცია subscribe route, რომელშიც ნახეთ როგორი ლოგიკა მექნება. მექნება შემდეგი ლოგიკა: this წერტილი route, წერტილი QR params, მიები და ანუ new subscribe და მისი ყოველი change აკონტროლო. აქ უკვე ობიექტს დავიბრუნებ. ნახეთ, console log-ი რო გავაკეთო მე OS-ი, ანუ დავლოგო console-ში. უკვე AST data მიიღება. მოდი გავშენოთ ამ ყველაფერს. გადავიდეთ console-ში. Results of undefined can free property. No SKI არ გვინდა. და ქვემოთ ობიექტი ვნახოთ. ობიექტი დაილოგა, თუმცა show all-იდან console logo. ა, კი ბატონო, ეს ობიექტიდან დალოგილიყო. სწორია. Owns show all-ში რატო ილოგება ეს ობიექტი? ცოტა უცნაური არის. მე ყველაფერი გავატანე აქ results-ში. კონი უბრალოდ წინა URL-ი არის ჩაჩენილი. ახლა ჰომზე გადავალ თავიდან. ამას წავშლი და თავიდან შევალ ჩემს go somewhere-ში. აი უკვე result-ი მოვიდა. ნახეთ, info results. რატო ილოგება ეს ინფორმაცია? წესით QR params-ი სხვა რამეს უნდა გვიგონოთ. აა, QR params-ი tensmort-ი ცნობილია info-ში რა არის ეს? რაღაც მგონი არასწორად გვიწერია, ამიტომ ეს ყველაფერი უნდა გადავამოწმოთ ახლა card-ში. Card-ის HTML-ში QR params data slot-თან სწორად, სწორია. და show all-ში რატო ხდება ის, რომ არასწორი მონაცემი ილოგება? მოდი ეგნახოთ. Route, QR params, subscribe, all params, console logo. Results. ის 20. უზნაურ ხაზიდან თან. დაუფიქრეთ, ესეთი უცნაური кейსია, რომ ცოტა რთულია მისახვედრად. ჩემი აზრით ფიქრობ, რომ 24 ხაზიდან კი არის ლოგება ეს, არამედ აი აქედან ილოგება და ამას არასწორად ამუშავებს. მოდი გავარკვიოთ ეხლა, ნამდვილად ესეა თუ არა. ეხლა აი ამ მეთოდს ჩავაკომენტარებ, რომ ახლა გამოიძახოს. და ნახოთ კონსოლში რამე ილოგება თუ არა. კი, info ილოგება, ეხლა ზუსტად ის data ილოგება, რომელზეც წერა გვეუბნებოდა, რომ 24 ხაზზე ილოგებაო. ეხლა მოდი მართლა ვნახოთ subscribe route რას ლოგავს. This route QR params subscribe console logo. ნახოთ. აი ეს data არის, რომელიცაც ჩვენი route ლოგავს. აი ეს გვინდოდა ჩვენ ზუსტად. ჩვენ გვინდოდა female, ჩვენ გვინდოდა მისი სახელი, name-ი არის ბესი, აქ არის მოცემული მისი ინფორმაცია და სტატუსი არის ელაივი. რეალურად ჩვენ გავატანოთ QR-ში ძალიან დიდი data. ეს data ესე ამგვარად არ უნდა გავატანოთ ხოლმე, უნდა გავატანოთ DTO-ს სახით, data transfer object-ის სახით, იმიტომ რომ აქ ამხელა data აღჭირდებოდა, მთლიანი ინფორმაცია აღჭირდებოდა, თან პრობლემა აქვს ჩვენ QR params-ის,
რომ როცა ჩაშენებული ობიექტი, კიდევ ობიექტი არის ჩაშენებული, მას ვეღარ აღიქვავს, ვეღარ აკეთებს მის სერიალიზებას. Და ობიექტს ობიექტის სახელით ამოგვქვს ხოლმე შემდეგ ის. Თუმცა რადგან ჩქაროთ ახლა და გვინდა მოვასწროთ ყველაფრის შემოტანა, რაც თქვა აქვს დაგეგმილი, ну, არ იქნება მგონი პრობლემა, რომ მთლიანი ობიექტი გადავცეთ პარამეტრში და შემდეგ ის ამოვიღოთ. რადგან უკვე ჩვენ ის გავაკეთეთ, რომ მთლიანი ობიექტის ამოღება უკვე ხდება, უკვე შეგვიძლია რომ მოდი აი აქ სერვერს დატაში ცოტა რაღაც ცვლილება შევიდან, იმიტომ რომ კონსოლში ეს ერორი რო არის მაინც და მაინც გულზე არ მეხატება ჩანს. და აი ესე ვიზო. აი ესე ვიზო და ეგ გამოასწორებს მოყვჩენ პრობლემას. Main page-ს მიიქცია, მაგრამ ჩემი ყურება, მაგრამ აღარ დავხვდი. ისე კარგად და მე ხა გავასწორებ. აი ხო უკვე არ გქნება ესე რომ რომელზე წეანწოლობით დავარო. და ყველაფერი კარგად არის. ეხა რეალურად უნდა ავაწყოთ სისტემა ისე, რომ ეს დატა იტვირთებოდეს აი ამ QR-ის QR-ის ობიექტის მიხედვით. ანუ მე როცა QR-ის ნიშნები და QR-იდან ობიექტს ამოვიდებ, შემდეგ უნდა გავაკეთო სწორედ აი ამ ფუნქციის გამოძახება. და მას უნდა გადავცე რეალურად ჩემი OS წერტილი name-ი და OS წერტილი სტატუსი. აი ეს. ეს ფუნქცია კიდევ აქედან უნდა ამუშავო ესეთი სტატიკური იმპლემენტაციით. აი ახლა უკვე სხვა საქმე არის, ახლა უკვე შესაბამისი ობიექტები დაგენერირდება. ნახეთ, besmit-ზე გადავიდი. პრობლემა მხოლოდ ერთი რაღაც რჩება, რომ besmit-ის სახელი უნდა გამოვიტანოთ ჩვენ აი აქ HR-ში. და არც ეს არ არის პრობლემა, შეგვიძლია უბრალოდ მარტივად როცა დაგვიბრუნდება მოკეთეს ობიექტები, ერთი სვადი შევქნათ. character name-ი და აი ამ character name-ში შევინახოთ ჩვენი დაბრუნებული პარამეტრების ნიშანი. character name-ი უდრის 20 წერტილი names. ნახოთ. besmit character. კი ბატონო, შენი მოდი besmit characters. გადავიდეთ, სხვაც გავტესტოთ. Jerry Smith characters მუშაობს. Evan class prints, არის ის ვინ არის, მაგრამ ესეც მუშაობს. კიდევ ესეთი character. აი ეს ghost animator-ი იყო, მსგავსი ენი. შენიერ ყველაფერი მუშაობს, page-ი არეფრესდება, API-ზეც მომაკვს, ინფორმაცია გენერირდება ყოველდღიურად. კონსოლაზე იყო ჩვენს პროექტის მოთხოვნა შესაძლებობა და ასევე კიდევ ვისიც არის მისაქცევი, რომ ლინკით შესაძლებლობა იცვლება აი ზემოთ აქტიურ როუტით. დავრჩა გასაკეთებელი about us page-ი და about us-ზე მინდა რომ პატარა challenge-ი მოგიწყოთ და აი ამ სამი webinar-იდან რაც გავიარეთ, მინდა რომ about us-ის page-ი დამოუკიდებლად დაამატოთ. თქვენი შესახებ ინფორმაცია რომ შეიძლებათ ის, სახელი, გვარი, სურათი, პატარა ინფორმაცია, რატო ეცრებოდი webinar-ს, რაც უნდა მიიღი აქედან და რაც ოდნის გაუმჯობესება გინდა მომავალში, რომ შენთვის სასურველ პროფესიას მიაღწიო. მქონი ცუდი challenge-ი არ იქნება თქვენ თავს რომ მოუწყოთ. ასე ვფიქრობ. კი, GitHub-ს აქტიურად ვიყენებ ხოლმე მეც, დავით, ძინა ლექციებს ვახსენეთ, ეს API სწორედ GitHub-ზე ნახე. და კი, აუცილებლად აგეტვირთებათ ეს ჩვენი ნამუშევარი ფოლდერი, რომ თქვენ ყველა ცდომა გქონდეთ, რომ გადახედოთ სახში იმ კოდს, რომელიც ახლა ჩვენ აი ამ 2 საათის განმავლობაში დავწერეთ. ჯერჯერობით აი ამ page-ს ლინკი არ გააჩნია, იმიტომ რომ ის ჩვენ ლოკალურ მანქანაში არის ატვირთული, თუმცა თუ global-ში ატვირთავ, машин უკვე ყველასთან გამოჩნდება. შემიძლია ლინკი გამოგიგზავნოთ აი ამ პროექტის, რა თქმა უნდა. და ეს ლინკი აიტვირთება კიდევაც ვიდეოსთან ერთად.
გაქვთ კიდევ რამე კითხვები ჩემთან? თამაშით, თამაშით კითხვები, ნებისმიერი ეხება ამ web development-ს თუ არა? ობზერვაბლი გამოვიყენე იმ შემთხვევაში, რომ API-დან რომ გამიბრუნდებოდა რაღაც data. მოკლედ API მუშაობს შემდეგი პრინციპით. შენ აგზავნი request, server-ი იღებს აი ამ request-ს, ამუშავებს მას და გიბრუნებს შენ data-ს, ხო? ეს პროცესი არ ხდება წამიერად, მე რომ დამეწერა იქ უბრალოდ return-ი. არაფერი არ დაბრუნდებოდა, იმიტომ რომ შეიძლება server-ში ჩემი მიღებულიც არ ქონოდა ჩემი request-ი და data-ზე ლაპარაკი ხო ზედმეტი არის. ამიტომ მე დამჭირდა, რომ მისი observer-ი დამებრუნებინა, რომელიც emit-საც ვახდენდი. რომელსაც emit ნიშნავს გამოძახებას. და emit-ის შემთხვევაში შემიძლია მე subscribe-ი გამეკეთებინა homepage-ზე, რომ აი ეს ობიექტები, რომელიც დაბრუნდებოდა აი pipe-ის და აი map-ის შემდეგ, დამეჭირა უკვე მე server-იდან. ანუ მომესმინა server-ის სრულებისთვის. მიხდიკეთი? map-ი RxJS-ის ერთ-ერთი ოპერატორი არის, რომელიც გამოიყენება. რა არ ვიცი, შეიძლება კიდევ იყოს. ეს რა თქმა უნდა, თქვენ ინტერესი არის დამოკიდებული, თქვენ ფიდბექზე არის დამოკიდებული და თქვენ სურვილზე არის დამოკიდებული. გინდა თუ არა რომ იყოს მსგავსი ტიპის ვებინარები, სადაც იქვე ტიპით წავიყვანთ ჩვენ ლექციას და ვისაუბროთ ხოლმე ისეთივე თემებზე, როგორც დღეს ვისაუბრეთ, მაგალითად web development-ზე. Angular-ის ტექნოლოგიის გამოყენებით. კიდევ გვაქვს კითხვები? ამ თქვენი ფიდბექი ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენთვის და თქვენ IT აკადემიის სტუდენტებისთვის, იმიტომ რომ წინა ლექციაზე როგორც დავაფიქსირე, მოთხოვნადი იყო, რომ გამოვიყენოთ Angular-ის ტექნოლოგია. სწორედ თქვენი ფიდბექმა გადამწყვეტინა ის, რომ დღეს უკვე Angular-ის ტექნოლოგია გამომეყენებინა, ერთ-ერთი მოთხოვნადი ტექნოლოგია framework-ი და არა ისე native HTML, CSS, JavaScript. არა, კიდევ ანუ ის არის განკვლავებული Angular-ში, რომ JavaScript-ს არ იყენებ, აქ იყენებ უკვე TypeScript-ის ტექნოლოგიას. TypeScript-ს კიდევ უფრო მეტი ფუნქციონალი გააჩნია ვიდრე native JavaScript-ს, იმიტომ რომ TypeScript-ი არის framework-ი JavaScript-ის, რომელიც კომპანია Microsoft-მა შექმნა იმისათვის, რომ ფუნქციონალი დაემატებინა JavaScript-ში და საკუთარი დეველოპერებისთვის, C#-ის, .NET-ის დეველოპერებისთვის მიეცა საშუალება, რომ უფრო მათთვის ახლო ენასთან ემუშავოთ დონზე. რაც საბოლოოდ Google-მა აითვისა, Google-მა გამოიყენა და შექმნა ახალი framework-ი, უნივერსალური ჩვენი Angular-ი, რომელიც საკმაოდ კარგად აკეთებს თავის საქმეს. პირიქით, მადლობა თქვენ, რომ ჩემთან ერთად იყავით, ერთად წერდით კოდს და თქვენთვის ეს სფერო, რომელსაც ახლა მე ვიმსახურებ, საინტერესოა. კარგით, მქონი კითხვები აღარ გვაქვს. ეხლა გამიჩნდება რეალურად screen-ზე პატარა კითხვარი, რომელსაც კარგი იქნება თუ შეავსოთ, იმიტომ რომ დააფიქსიროთ თქვენი ფიდბექი ამ ვებინარებთან დაკავშირებით და თქვენი აზრი და თქვენი ფიდბექი რა თქმა უნდა გათვალისწინებული იქნება მომავალში, მომავალ ვებინარებში. და მადლობა მოკლედ ყურადღებისთვის, რომ ჩემთან რა იყავით აი ამ 2 საათის განმავლობაში. აბა ეხლა დაგემშვიდობებით დროებით და მომავალ შეხვედრამდე.